მოვਗੇ სალმამ მეt ყელას ზაფხულმა იყო თავჩებური აკერფასი ჩხარეები ალბათ მანდ საქართველოს ფულიც არის ხო ჯოავითი გრძნობა ხოლმე რა თბილისი ივლისი აგვისტო და ცოტა სამხრეთ საქართველოში შედარებით კიდე კახეთის რეგიონი უჯარმა და ეგეთი ადგილები წველი მზე და თან იდärtsარი ესეთი მზე სასარგებლო თუ ტილასაღამوار მერე თხელულობაში შვადღეთა ის უკეს ამეტანი არა სასარგებლო არ არის რო იძახიან დ ვიტამინი დ ვიტამინი რაღა როგორი იღება ვიტამინებს დიდი მნიშვნელობა აქვს ხომ ზე რაგוניათ ყოველთვის უნდა მიიღოთ და ლიდოზით შეგონაში არჩუოთ დრო საათი და იმაზე გავახსენე და ერთი ვიდეო ნახე რა რომ დამეწვა ღვიური და ლაპარაკობდნენ მე აი კანი მეწვის და საქართველოს სამხედრო მხარე იყო არჩანდა არც თქვა რომელი მხარე იყო და რომელი დასახლებული პუნქტიც არის ყო ამახსენდა მე უჟარმაში ვიყავ ერთ დროს და ვთამოშობდით იქა ისეთი სიცხე იყო ისეთი რომ მაინც იმ სიცხეში რომ დაგწხებოდა შევაფარებდით ხოლმე თავს ბურთი რო იქით გადავიდოდა ხასიikit ისეთი სიცხე იყო ივლისი იყო და დელიწავედით მაგრამ უკვე ძამოგვეწია მზე და იმ სიცხეში მაინც თამაშობთ არ დავენებეთ თავი. და ისეთი სიცხე იყო, ისეთი სიცხე იყო, მოკლედ, რა ვიცი, ჩვენ ერთთან ინაღამგა გულ წავიდა, ჩვენ ერთს მოתამაშეს და მეხვეწებდი, მოიცა რა, გავიდო და ვერძლებდა და ცოტა ხანს ისე ჩtilde-ში შეაფარებდა თავს. ხო და სიცხე არი ახლა ხო ივლისი, აგვისტო და უკვე ძალიან ძველიან ზე. და არა მარტო კლიმატურია, ისედაც ახლა ბოლდიკური senz არის რაღაც. მართველობა ხო იცით როგორია ყოველას უნდა რაღაცა თანამდებობებში ადგილი დაიკავოს, ან ძა ანაცროს ვიღაცა, ახლა არჩევნები მოვა, ერთი წელი დარჩა და აემზადებიან უკვე დაიწყო მზადებოთ, უთერთ ლანძყვა გინება რაღაცა, აი ამith ხდება რა, ჩავანოსო, ფეისბუქები ჩაერთო ამაში, ჯგუფები არის, ზოგი ტროლებიც არის, ზოგი ბოტებიც არის. რა ვიცი, მოკლედ ყოველას რაღაცა აფინანსებს და გარკვეულად ისენი ზიან და მშოლობა ნა რა აი ობიექტისთვის ტელევიზიას აქვს და აქვს თავის წარმომადგენელი სახლიდან. ისე რომ ბევრმა არის ესე, როგორ შემე მივხდი მე ამას აქიდან. ე გამოდებებით ესე იგი თქვენ როგინულა თქვენ დაუკავშირდებით ტელეფონზე და თუ დაუკავშირდებით 2 წუთი კი არა 1 წუთი გაგითიშავენ, თუ არ მოეწონათ რამე. ეს პიროვნება ყოველთვის გადის ზის ხაზზე ყოველთვის ყოველ გადაცემაზე, აი ეს ხელხაზი როა თუ რა ქვია მაგას ინტერაქტივი. გუარდა, სახელი, არ ვიცით, არ იძახის. ხმაზე ყოველთვის ცნობს და არა მარტო. მე უკვე ვიღაც რეპორტანტებთანაც თქვენ რო რა გახთავო, კაცო, ჩვენ ვერ შემოვიდოდა ეს კაცი რატომ არის სულ თქვენ ხაზე ერთხელ მოიყונה და დასვით ტელევიზორზე, გაგვაგებინოს რა უნდაო. ყოველთვის ისე რო რეკავს, მისი საუბარი მაქსიმუმ 7-8 წუთი ისე როგორც არაფერი. მინიმუმ 5 წუთი. აი ეს არის წარმოდგენილი ამ ტელევიზის სახლიდან. და აუცილებლად მაგას რაღაც ორკაპიქს მიცემენ. ისე ხლა მაგარი სულელობა იყო რომ 20 წლის განმავლობაში თქმის 20 წელი შეხდება გახდება ცოტა ცოტა ნაკლები ესე 2008-9 წლიდან არის გონეს ობიექტი ხო შეიძლება შემცდე აი მთელი ტენსიურად რომ უშოებს ეგრეა ხო 2008-დან დაიწყო ხო ეს მით მათ ისინი და აი იქიდან მოყოლებული ეს პიროვნება რომლის guarda სახელმწიფოს ნომერი არ არის და ხმით ვიცნობ ერთი დღე არა გაცენ და ყოველთვის ეს ჩაირფება თორა პირველი ეგრეკავს. ხშიরাত და თუ არადა სადღაც შვაში ბოლოში, როცა ადამიანები ვერ ერეკავენ, თუ რეკავენ, უთიშავენ და მეორე უი გაითიშე ეთყვიან. ამას ბოლომდე ალაპარაკებენ და უსმენენ. აუცილებლად დაგებადება აა ეჭი. აი ეს კაცო ამათი თანამშრომელია. კი, რა თქმა უნდა, ყველა სწავს თავის თანამშრომელს. ყველა სწავს თავის. თან რोगური, გან გამправებელი, ცოტა ისეთი, აი, ცოტა იქითაც იყოს, აქითაც იყოს, ცოტა აი თემაზე. საგანსწოებული თქვი რომ ნამეტანი არ გამოჩნდა რომ შენ გვერდზე ჩვენიანი ხარ ხო და ესენი ხანდახან გაუგrazდებიან ვითომ მაგრამ აძლევენ უფლებას ილაპარაკოს რატო არ აძლევენ ხმას ლაპარაკის უფლებას თქვათ გარკვეული ობიექტური კრიტიკით თუ მიმეიხილავენ ამ პარტიის რაღაცა მინუსებს იმავე წულში გათიშავენ და გაправება წავა ამას არა ამას ხალხი აგენებს ხომ მივიღაც-ვიღაცები და მოგვაშორეთ ეს კაცი მოგვაშორეთ აშენი ჩუმათარიან. და ზოგადად ძალიან ადვილია ხო გავიგოთ რომ ახლა ძალიან ძნელია ვინმე გამამართმნოს რომ ეს კაცი არ არის ობიექტური ტელევიზიის ჟურნალისტი, მხოლოდ ისეთი რომ ნამეტანი არისო ჩენიანი. არ უნდა გამოჩნდეს რომ ჩენიანი ხარ. აი გასხვავებული, აი ოპოზიციონერი ჩემიანი. ჩემი ხარ, მხოლოდ ოპოზიციონერი. ხო ნამეტანი ხალხმა რა ერთად იგივე ხალხი რა აქებს და ადიდებს ამას? აი ყველგან ესეთი სწავც აი მაგალითად პოსტივის ელევიზიაშიც შალვა რამიშვიშ მოყავს თავისი განწყობის, თავისი რაღაცა პროგრამაში მიწის, ის ხალხი სულ და იმასთან არა, რომაც საუბრებდნენ, მოჩვენებითი დისკუსიები. არასდროს არ მოიყوانს იგი ისეთ პიროვნებას, რომელიც მომზადებულია ინტელექტუალურად, პოლიტიკურად და როამხილოს ეს ტელევიზია და მისი სამყარო. სულ ხაინდა რა ვაყავს, კუდის ამწერები. და თავისი ახალი ჯგუფებ ახალი კაზდები რომ ის თავს უკანტროლები ran კიდე ესრო იტყვის პირველს ახლა მეორე ხმა ხარ შენ მე სამე ხმა ეს ესეთი წესია პრინციპში ყველგან ამას ვერ გავაკრიტიკებ ჩვენ ხო ერთიანი განწყობის უნდა იყოს რა თქო მაგრამ რა არის აქ ეხლა გასაკრიტიკებელი ეს ხო საზოგადოებრივი მასები ეს ეს არის მოსახლეობის ტელევიზია ეს ხო შენი არ არის ეს ხო მარ არის ვიწრო სკოლური რაღაცა ეგ რა თქმა ესოთერიული გადაცემა რო იყოს რა თქმა უნდა ეგ არ უნდა მიწვიო სხვა ხო მაგალითად პლუტარქე მოგითხრობს აი როცა არისტოტელეზია ლაპარაკი არისტოტელეზასაც ძველი ბერძენი ფილოსოფოსი არის ეს არის მაკედონიის ხანის მაკედონიის პირადი ბიბლიოთეკარი და კონფლიქტი იყო ჩამოვარდლი მაქშორის 322 წელს ძველი წელთაღრიცში გარდაიცვალა არისტოტელე ერთი წლით გვიან ვიდრე მაკედონელი ეგ არისო ათენის მოქალი ათენელი არისო სტაგირელი იყო ხო ასე არისტოტელე სტაგირიდან ხო და ათენის მოხალხე არ ყოფილა ეს ის ათენში კი ყონდა მერე ეს ლიცეუმი ლიკეი ლიცია გარდა არისტოტელესთან ზემოები ძალიან ბუნდოვანი გვაქვს ჩვენ ჩვენამდე რაც მოწეულია და წ قارოთ ის ანტიკური ავტორები თუ იქნება ერთეც არის პუტარქე აი ეს პუტარქეს აქვს პარალელური ბიოგრაფიები ის რომ მოიქფრობს ის და მაკედონიელზე ვარი ნიკლაფარაგე პუტარქე მე მგონი ქართულოსაც არის ნახული სოფროს 80 ტომებში სოფროის თეატრის 80 ტომებში ხო აი, ლაპარაკობს არისტოტელესზე და არისტოტელეც, უყურეთ, მაკედონელი წერილის წერს არისტოტელეს რომ შენ ანტი რასაც ლაპარაკობდი, ეს იყო ეზოთერიული და გაბრაც და მაკედონელი როცა არისტოტელეს თავისი შეხედულებები გარეთ გააიტანა ვიღაცამ, თუმცა ეს მოწაფებმა გააკეთეს, მოწაფეათუ ფსევნელებმა. ისინი ხო არ წერდნენ პლატონი არ წერდა არაფერს, არ ნახობდა და საერთოდ ანტიკურ სამყაროში ა პროფესიამწერობა მონებს მონას ხონდა დავალებ. ხო გითხარით ადრე, ის ხალხი არ წერდა, არ შეიძლება და შენ უნდა უკარნახო, ეს შენ საქმე არ არის. წერენ, წერლებიც ხალხი იყო და რადანაწილებული ხონდა, უცხვანაირი ის იყო რაღაცა სოციალური გარემო ათენში, პერიკლეს დროს და სოლონის დროს, აი ეს თელი პოლიტიკა, იქ ეყრება საფუძველი იმას, რაც დღეს ევროპული დემოკრატია ქვია. როგორ იყო დაყופיლი, მაგალითად, ანტიკურ სამყაროში საზოგადოება. ხალხი იყო 200.000-იანი. 400.000-იან galaxy-დან ხალები და ბავშვები და მონებიც უხვება არ ქონდა. დაყოფილი იყო ასე არისტოკრატებად, ოხლოკრატებად, плепцеებად, ethnose. აი, რჩეული სრულფასოვანი ხალხი იყო 30.000 კაცი, რომელიც პოლიტიკაში უნდა ემონაწილეოდა და რიგრიგობით იყო მართლობა. ისეთი უცნაური რაღაცებია, რომ გაეცნობთ, აი, საზოგადოタქვში არ ქონდა ამის პირები, ციგნები არ იყო და ტوينს გვერაცხავდნენ საზოგადოური მეთოდოლოგიები და ეს ყო არას ორი წარმოადგენა, მაგრამ ჩვენ ხო ახლა ვერ ვეკამათებდით ახალგაზრდები გვეგონა ეს სწორია. როცა იზრდება ადამიანები და თავისთვის თვითგანათლებას დაიწყებს და ციგნებს მოიპოვებს, გადაფასებას მოახდენს. ხო და რო დააყრილია ციგნები ხო ევროპული გამიში, როგორც გინაფრანგულად, გერმანულად, ინგლისურად, მე თუ ენა არის ითარგმნება იმანეზე, რომელიც შენიci და ქართული ენაზე ეს არ ითარგმნება არაფერი. კი არის ნათანო ახლა არისტოტელეზე, მაგრამ ხოდა ეს წારોთ გამოგوادგება ჩვენ ქართულიდან რომ როგორ ხდება ეს ეზოთერიული რაც არის და მაკედონელისტუსიყო ის იმიტომ იყო გაბრაზებული ის რასაც მე מלაპარაკებოდი ხალხს როდა გარკვეულად გააგებინეო ხო ძალიან რთული ტექსტები იყო და ეს როგორ იყო წაი წერდნენ აი კონსპექტებს და რაღაც ორი სიტყვა სამი სიტყვა არ გინდა ეს ეს მე აწყო და ეს იყო ezoteriuli, ესე იგი გარყაული იყო ვიღაც გარყაული ჯგუფისათვის. ეს გარეთ არ უნდა გაეტანათ, მასებისთვის არ იყო. და როგორც ეს გარეთ გაეტანეს, რა მაკედონიებმა საყვედური წელი მიწერა არისტოტელეს. აი კი ჩვენთვის იყო ესაო, რა გამოვიდა ისაც ჩვენთვის იყო, ხალხმა რა თქმა უნდა დაიგო============ ზात გამახსენდა ეს.აცო პოზიტივი ტელევიზია ezoteriuli ხო არ არის? ezoteriuli თუ არის, რა თქმა უნდა მანდ თქვენ უნდა ილაპარაკოთ, ეს გარეთ არ უნდა გავიდეს, მაგრამ процес телевиზია გამოწერილი აქვს ხალხს რატომ არ მოყვას საერთოდ იგივე პიროვნება და რატო არ მოყვას ჩემი წარმომადგენელიც მათს სულ ყველ ხელ ეს теле эзотериული მაყურებლები ყავს მაშინ უნდა დაადო ფასი და იການარвина გაწევრიანების შედეგად ფაზდადები დაიკetos და ხოლოდ კოდირებით ხდებოდეთ მათ შესვლა და ეს ხო ყველასთვის მისაწვდომია ხო და მისაწვდომისთვის თუ არის ეს არის პოპულარული ესე იგი ხალხისთვის ხო და ისმის კითხვა რატომ არის შენ ახაც ეზოთერიული? სული შენიანი მოკყავს და ერთ ხმაში არის სიმღერა და მე რომ მაყურებელი ამას არ ვიზიერებ და არა მარტო მე ესე იგი კრიტიკი მაყურებელი ეს რა არის? და მე არა მაქვს უფლება რომ შემოვიდე მათ, ეს ხომ ეზოთერიული არ არის. რაკიღა მე გამოვიწერი არ არის ეზოთერიული, ხო? და რომ განცხობილს რო ვიტყვი, რატო მაკრიტიკებ იქნება თუ არ მიღებ მათ? აი თუ დააყურდებით პოზიტივიზმის დიდი გადაცემას რა ეს სულ თავისი რაღაცა პროექტის თუ თავისი ეზოთერული განწყობის ხალხი მოყავს და აი ამას ქვია ტვინის რეცხვა პროპაგანდა და არანაირ ეს დემოკრატია არ არის კაცო განაცხადები ბერძნები ესე იგი გარკულ ჯგუფს დემოცია ეწოდებოდა ქართველი თარგმნა ხალხი მაგრამ აი ეს ფენაბათ რო იყო დაყოფილი იყო დემოკრატი ყველა კი არის იყო დემოკრატები ხომ იყო არისტოკრატები დემოკრატები, არისტოკრატები უფრო რჩეული, მაგრამ მე დემო მეორე ადგილზე დემოსები, დემოკრატები, ოხલોკრატები, თქართლად მასები, პლebeები, საერთოდ არაფერი რო არ აქვს. აი ეს თაღდა ეთნოსები. ეთნოსიც. აი რამდენი ბერძული ნახე, ძალიან რავალფეროვანია რა. ყველა რაღაც მოვლენას თავისებური განმარტებები, ეს წარმოაჩენს ბერძნული ენა. ხო? და და ლაფერ საფუძველი ჩაიყარა ანტიკურ სამყაროში. აი დღესაც ევროპული რაღაც სახელმწიფო მოწოდების ის რაღაცა დემოკრატიული ძილებში არის ანტიკური წარმოდგენები. პლატონა, არისტოტელეს სახელმწიფო. ესენი მონა მონაწილეობდნენ პოლიტიკაზე, პოლიტიკურ ესენი წერებოდა. ეს აუცლებელი იყო განათლებისთვის, აუცლებელი იყო მეერე მუდმივა თვით იყო ყოველას რიგრიგობით უნდა ემართა ქვაყანა. მაგრამ ის 30000ი კაცი იყო სრულფასოვანი. ასე იგი 200000-დან 60000, აი 60000, ესე და და 30 30000, ესე ქალები, ბავშვები მონაწილეობას არღებულობდნენ. იმის გამო კი არაო, თქვათ, გადასაყრელები იყვნენ. არა, ერთ მათ ეს არ ეხებოდათ. არ ეხებოდათ მონებსაც პოლიტიკაში. ესენი არჩეულებში მონაწილეობას არიღებდნენ. ხო, ასე იყვნენ მონები, რომელთაც გაანთავისუფლებული იყვნენ. თქვათ ბატონი ყდება თუ რაღაცა მფლობელი და დაწერს ანდერს და მონას ათავისუფლებს. იმიტომ არ უნდა რომ თავისი მონა სხას ემსახუროს. მონა იმ გაგებით კი არა, ჩვენ რო ხვაროთ ანტიკუიმიდან საბჭოური გაგებით რო ცემს და ესე წარმოგვედგინია მონაიცი. ნატომღაც რაღაცა დაბეჭავებული ურტყამენს, ცემენ, აწამენ, არაწმენენ. აა, აა, პროფესიაა მონოპა. და ეს ანტიკური სამპაროდი ნესტენმი პავლემაც გამოიყენა და ნახე ქრისტეს მონა მეპავლე. როცა თქვენ საბჭოური შინაარსები შედიხარ, ცოტა რა რა არის ქრისტიანობა ბატონ ყმობა არის? არ მითხა, მონა არ მითხა. არა, ეს ტერმინი პავლე რო იყენებს ანტიკურ სამყაროში, იმ ამ სვლელებისთვის გასაგებია. ხო? როგორიცენ ემსახურები შენს უფალს ბატონი იქნება თუ რაღაცა, აი ესე მე ვარ მონა ღმერთის ქრისტესის, ხო? ეს შემარცხენელი სახელი კი არის ყო და დაنامცირებელი. ეს იყო პროფესია, აი მონებს იმაში იყო კვალიფიკაცია ასეთი პედაგოგი მონა, წერალი მონა, ხო? დაახასებული იყო ფენები. წერალი მონა მარტო წერდა. გარნახობ შენი წერ. იმიტომ რომ ისინი გამოთავისუფლებული იყვნენ ამის ანის გან წერა ეხლა თავისებური ის უნდა, ხო დააჭდე წერო თან და დახელოვნებული უნდა იყოს კალიგრაფია ესე კი არა ჯღაბნა და რაღაცა. ფაქტობეს ხატვის დონეზე იყო. ხო და აი ეს იყო და და қоფილის თენა და ასევე იყო პედაგოგი, აი ბავშვების აღმზრდელი, მიყავდა, მოყავდა, ამიტომ ქვია პედაგოგი. მაგრამ ეს ყველაფერი ანტიკური სამყაროა, მეოთხე, მეხუთე საუკუნეები. აი ცნობილი ბერეფორმატორი რო იყო რაღაც, აი ცნობილია კლისტანეს რეფორმები, სოლონის რეფორმები. ხო, ინტერპრეტაცია საზოგადოური ციკლია, თუ წაიკითხავთ, ვერაფერს ვერ გაიგებთ. ამიტომ არის ისტორია კემბრიჯის, ის როუშშეს ისტორიას, ფელფოის ისტორიას, სხვადასხვა ისტორიული ლიცენია თან სოხფხედულობიტაც უნდა ავიკითხოთ, რა ისტორია ესე არ არის, აი ფაქტები ავიღოთ და ჩვენ ქრისტიანული სოხფხედულობიტ უნდა გავაანალიზოთ. მარცვული მეთოდი тки არა. და გააგაოცეთ. იმდენი რაღაცეებია გაგიჟდებით რა, რაც აი იყო ევროპაში. აი ხო იცხახიან რომ دارვინი არის ახალი რაღაცა ხო? აი دارვინის ნეოდარვინისტული ნიშნები პრო თქუათ دارვინეზმი, შეიძლება ესეთ ფილოსოფოში გაოცდებით, როგორიც არის ანაქსემანდრე. თალესისvarphi არაფერი არ არის მოგწეული და ფრაგმენტების შეკრიფვა გერმანელებმა დილცმა და კრანსმა და მე-20 საუკუნის დასაწყისში მთელი ეს ფრაგმენტების შეკრიფეს და სოკრატემდელი ფრაგმენტები ესე გაიყო პირობითად სოკრატემდელი ფილოსოფია და სოკრატეს მერე სოკრატეანცში და სოკრატემდელი რაც იყო ფრაგმენტები მაგრამ რა თქმა უნდა ესეთი ხალხიც მოყვა რომელიც სოკრატეს მერ ცხოვრობდა მაგათო დემოკრიტი და პარმენიდესკი მაგრამ ეს ფრაგმენტები ჩვენამდე გაბნეულივით არის მოღწეული და შეკრებილს ამ გერმანელებმა მასშტაბერულმა მოწაფემ და გამოცეს ორტომულად გერმანულ ენაზე, რომელიც მეორე რუსულენაზე ერთტომადadze გამოცემული. მეორე რატომღაც რა ვიცი არ გამოდის. აიქ არის ფრაგმენტები და ერთადერთი ფრაგმენტია ანაქსიმანდრეს ფრაგმენტი და აიმაზე აგის კონსტრუქცია. ისე ძალიან ძნელია, ხო? აა შენო ამ ფრაგმენტით რაღაცა წარმოქმნა კოსმოსის სამყაროს და ამ შემთხვევაში და შემდეგ. თუ თალესისთვის სამყაროს ძირები გარყეულად არის ცირში რა არის ამ ყოსრო შეხედავთ ამ სამყაროს შეხედავთ იმას ციგნები კი არ წავუკითხია ჩვენ მაგალითად განათლებას ვიხეთს ბაღი სკოლა რაღაც და მე ხარისხს ვიღებ რაღაცას მე ცენზი გვაქვს და გვაქვს უწება ვასტავლოც ხواس ხო ხწეთ ხან ბაკალავრიატი გავგაქ მე რაღაც მაგისტრი ვარ მე რაღაცა ხარისხებში გავდივარ რაღაც სიসুলელ მე მე თუ გითხავთ ხო ხო და გვიტენიან თავს რაღაც ჩვენი ინდივიდუალური აფელი არა გვაქვს ჩვენამდე დაგრეული ჩონას მოვაგროვებთ, სისტემაში მოიყვანთ სახელმწიფო სისტემა როქვია და ამის პროპაგანდას ეწევით სხვა სხვა ტრიბუნიდან იმის დამხევთ რა ხარის ხი გვაქ. 100 არის ოტალესი. თალესი ინდური ფილოსოფიიდან კი არ უსწავლე რა მე ის კი არ გადაამუშავა. თავისი დაacquireებით, აი რასაც უყურებდა, ამას მე არისტოტელე ეძახის, კერძოდ რაც რომ rato იყო პირველი ელემენტად, პირველი საწყისი რა, სამყარო საწყისის ძირებში არის წყალი. არისტოტელეს ეხის რომ დაკويرებით ალბათ თვალიც რასაც ხედავდა, აი დაინახა წყალში ხელ ჩავარდნილი და ტივტივებს. აი ასია დედამიცა წყალზე ტივტივებს. ეს ახლა ახლა ბიბლიური ასოციაცია. თამდა პირდაპირ ღმერთმა როგორი შექმნა სამპარო და დედამიცა მართლაც შუაშია და ირგვლივ წყალია. წარმოდგენა ხო არის ასეთი, თუ წყალში დედამიცა ტივტივებს. ხმელეთი ესე იგი, ხმელეთი. დედამიცა fartოცნება მოიცავს წყალს და მოიცავს ხმელეთს. საქმელეთი იყო ცენტრში და ირგვლივ იყო გარშემოტკრული ოკეანეები, კანტლიანებული თხლორვა პიროვნება და დაყופილი წყნარე, ატლანტის, ინდოეთის და ჩილოეთისა. ეს ეს წესრიგისთვის არის, ეს პიროვნება არის. აი პიროვნება მაგდად გვარი და სახელი. რომ გვარი და სახელი არ ჭირდება პირველ ადამიანს, ერთგვი ადამი, მეურის ევა. რა გვარი აქვს ადამიანს და ევას? ახლა უორწმუნო ადამიანები ათეისტებისთვის ეს არგუმენტები არ გამოდგება, ესეც ვიცით. მაგრამ როცა ლაპარაკია კაც ლაპარაკობს მოწმუნე ქრისტიანები ვარ და ამ საფთო წერილს უარყოფდეს, რანაირ ქრისტიანი ხარ მე ვერ გავიგე. ამიტომ საფთო წერილલે არის ქრისტიანისთვის დოკუმენტი, არგუმენტირებული და メსაგების სურათი, როგორ შეიძლება სამყარო. და ანამდ და ევას გვარი არა აქვს. არ არყავს ძინაპარი, არ არყავს უგანაპარი. მისიმე შემკრმელი უფალი ღმერთი რომელთანაც კონტაქტში არიან. ესენი არიან ура ორი ადამიანის განსხვავებული სქესის ხალი კაცი ჩვენ ესე ვეძახით ახლა მამრი დედრი განსხვავებული და ამათი ერთიანობა არის საფუძველი გამრავლების ამათი კავშირი რომელთაცა აქვს გრძნობა, ემოცია, განცდები, სიყვარულიც თან პიროვნებები არიან მათ არ უსწავლეათ ანბანი, დააწერა, კითხვა, საუბარი ერთ თავი თუ ესე მათში ეს ყველაფერი არის წოდვადაცემი შედეგად ევოლუცია წავიდა. და მე არ ვიცი რა მოხდებოდა ტوين ხუარშევალს. ედემის ბაღში წოდვას რო არის შემოსულიყო, როგორ მოხდებოდა გამრავლება მე არ ვიცი. არ ვიცი, ნუ ჩემი მთა ხუარშევალი ახლა. ხო, როგორ მოხდებოდა? იმიტომ რომ გარკვეული გაგები ადამსა და ევას თუ სწავლა არ კონდა, ესენი არიან პიროვნებები, რომლებსაც ყველაფერი iciente და საიდან iciente ეს ყველაფერი? პიროვნებათ ყველაფერი შემოფარგული ადამიანის გონება. აი ვინ არის ამ ორი ადამიანის შემეცნების წყარო. ხო, რა არის ვერ ვიტყვით, ვინ არის. ადამიანს არ ჯერდება სამ სამყაროს დააკويرვებით შექმნას ტრაქტატები. რომ ეს რა არის, ის რა არის. იმიტომ რომ არ არის ცოდვილი ბუნების მატარებელი და მასში არის ყველაფერი განცადებული. იმიტომ რომ პირდაპირ ყვშეში ღმერთთან რო არის, მისთვის ყველაფერი ცხადია. და არანაირი შეჭიროება არ განიცხდეს. შეჭიროებას არ განიცხდი რა განსაკუთრდა დაძაბო ტვინი. ესე იგი, ედემის ბაღში არის უცნაური რაღაცა გარემო და აი ესე გვყობა დაბადების პირველი წიგნის სამყაროს შექმნას. ეხლა ზველი ცენტაურსის მეშვიდე საუკუნე ხომ მე-6-ე მეშვიდე საუკუნე თალესის. დაიბადა თალესი, გაიზარდა. ლაპარაკი ისწავლა იმ ციხეში, რომელიც არ არის სოციუმი, პერსონული. მაგრამ მის წან სამყარო დიდ გამოცანას წარმოადგენს და ნახე მუშაობს მასში რაღაცა ძალა ინტელექტი და ეს ლოგიკური ოპერაციებით, რომელიც ეს კანონი ماشია ჩადებული, ესე იგი ადამიანში, თალესი და აინტერესებს რა არის ამ სამყაროს ძირი? ხო. ტრანსპორტოს საშუალებები არ არის, რომ გადაფრინდეს, გადმო, არ არის ეს დრონები, თვითმფრენები, რომ ინფორმაცია არის, არაფერი არ არის. აბსოლუტურად არის თქვა ეს ინფორმაციები деген რო არის, ხო? ბუნებრივია რომ ადამიანში ჩადებული ეს როგორ მუშაობს, დააკვირდით ეს რომ სამყაროს შემეცნება. ესე იგი, ადამიანის შემეცნებელი არსება სუბიექტი როა, თალესი ნახეთ, იწખებს სამყაროს შემეცნებას. აი ხედა ზემოდ, აი ხედა გვერდით. ხო, ეს ინტერესი, ماشي, საიდან არის? ესეც არ ვიცით. აი, მისტიკაა. ხო, მეტრო ماشي ნიტყოდა რომ ამან მასწავლა იმას და ის სხვის თეორიას იმეორებს და წინ მიყავს. არა, ფალესი, არა. თალეს უბრალოდ გაემიჯნა იმას, რაც მანამდე იყო. ეს დაუპირისპირდა სამყაროს ისეთ წარმოსახვას, წარმოადგენას, რომლებიც პოეტებით არის შემოსული. და თალესეც აიგიტავდა ხო რაღაცებს, მაგალითად ჰომეროს, მაგალითად ჰესიოდეს, აი ეს ღმერთების წარმოსახვა ზრuatიგრი. აი ამას ეს არაკმაყოფილებს. ესე იგი, თუ ეს მიიღებდა მაგას, მაშინ გაავცელებდა ამას და ვიტყოდით რომ თალესმა განათლება მიიღო. ჰომეროსისგან და ჰესიოდესგან რაც არ ჩანს ესე. ამიტომ ნახეთ, გაჭيطა კავშირი მითოსური ახსნასთან, აი ეს მითოსური ახსნავ ლეგენდები იგონებენ ამას მუზეებისგან, პოეტები და რელიგიური წიგნები კი არისო, რელიგიური წიგნები კი არისო სამერძნეთში. პოეტებმა შექმნეს რელიგია, სხვა და სხვა პო და ფრაგმენტები, მეტომარი ბერძნული მითებს რა გადახედავთ თქვენ. პოეტები იგონებდნენ ამას. და პოეტური მითოლოგიაც, ა ასევე არის ფილოსოფიური მითოლოგიები. პლატონის ფილოსოფიურ თავის თხზულებებში მითს მოუღმობს თავისებურად. თუმცა ბოლომდე ეს არ არის გამიჩენोली. აი თალესთან ნახეთ და და საკითხი სამყაროს შექმნების არა მითოლოგიური გზით, არამედ დაკვირვებით, მეცნიერული კვლევებით. აი რას იყენებს თალესი? არისტოტელე გვევნება როგორ მივიდა თალესს იმ ა გავეგებამდე რომ სამყაროს ძირი არის წყალი. დაკويرებითო და ينახავ ეს არისტოტელი ეძახის მაგას. ბიბლიაში და სხვა მას ხდებით ჩვენ. პაპეტრეს წელიშ ახალ აღთქმაში ყოველმმრევრო თავდა პირונת წყლისგან შეიძლება და წყალ მაგარიცხა. მერე ცეცხლით. თალესმა ბიბლია არის წის არა არა აქ ხეთ არაფერი და დაკويرებით გაიხედა გამოიხედა და წყალი ახლა პრიმიტიულო თიშეერგებიგო ტივტივებდა ეს არისტოტელეს აზრია. alvadxe rotiptiveb da ase tsare moildgina dedamitsa ari tsqals da mtlianad p'irveli elementat arxe verzlunat substancia latinurat mechnia tsqali magra es materialur tsqalze ar ar elaparaqi ateistor filosofiis istoriashi guluptqilo materialistrid ganikhileba thalesidan naturalistebat ar ari plateses sore materializmi sophxveloba romets qelapers materialubashi tsarmoitna sezigo chveni ubedoreba თალეს ესეთი ბოთე არ იყო, ისე ათეისტი კი არ იყო. უბრალოდ რა არის პირველი ელემენტი? აი, რისგან შეიძლება მასალა რა არის? სამყაროს შექმნა. ახლა نيვიდა ახამდე, მაგრამ ახლა ვინაიდან ბიბლია არის, ჩვენ ვიცით რომ მასალა ღმერთს არ ჭირდებოდა და ღმერთმა სიტყვით შექმნა სამყარო. არაფრისგან. ლათინური სიტყვასაც არის eks nihilo. თავდაპირველად ქართულად ვრა, არაფრისგან სიტყვით სამყაროიქნებოდა ყოველგვარი აი ჩამოთვალე ძირი დაბადების ციკლი. თალეს ეს ციკლი არა აქვს და ამიტომ დამოუკიდებლად ადამიანი როგორც ადამიანს არ მომადგენელი, გაიხედ გამოიხედა და ცтилოს. მიაგნოს პირველ საწყის რაზე დგას კოსმოსი და რა არის. აი ამას ამა ჩავყარა საფუძველი არქეს პრობლემას და ამას მიყובה თქვა ანაქსიმანდრე ანაქსიმენე. ანაქსიმანდრესთვის არის უძრнули სიტყვა სამყაროს აპეირონი, განუსაზღვრელობა. აა არის უარყოფითი, პერეს საზღარი არის, აპეირონი, განუსაზღვრელი. ხო და ამ ანაქსიმანდრეს ერთი ფრაგმენტია შემორჩენილი. ჩვენანდე და ამ ფრაგმენტზე აგებული ყველა ფერი, მარქისტების სვანანი ინტერპრეტაციასაც ავლენენ, იდეალისტების სვანაც და მოკლეთელი თელარეულობა არის. ძალიან მოკლე ფრაგმენტია, ძალიან მოკლე ერთი წინადადება მოკლეთ. ძალიან უბრალო იმით, რომ წარმოვიდგინოთ ეს ფრაგმენტი, ასეთი შინაარსი არის. სამყარო მარადიული არის. აი ეს ასაც ხედავთ ეს შეკმილი ამ ნივთები თავის თავში როგორ შეიძლება და თავისებურადს უბრუნდებიან ეს ნივთები ერთმანეთში მართ არიან თქვა მტრულად განწყობილი და ერთი მეორეს ბზოლის გამო ისე ყველა თამთავის წერდეს უბრუნდება აი ეს ძალიან დავამახინჯე ახლა ეს ტექსტი მე მაგრამ შინაარსი დავიტოვე ახლა როგორი ახსნა არის ესე იგი თალესთვის ღმერთი სამართლიანი ღმertები და არის აუცილებლობა და არის გარკვეული რაღაც, აი კაცრია უცილებლობა, კანონზომიერება და მეერ ამას აყალიბებენ და მედიან ბედისწერა და ბედი და წარმოდგენები. თუ არ ვიცით ანტიკური წარმოდგენა ფილოსოფიაზე, ვერაფრით ვერ გავიგებთ დრამატურგებს, როგორც არის sofokle. მე გითხარით, აი sofokles Oedipus-ის ამას ახსნა, როგორც Freud-ი გაწვდნა, Nietzsche-ს არის idiotiizmi. იმიტომ რომ ეს სუწყوادანიშნულობა ხონდა, თეატრს ხონდა რელიგიური დანიშნულება. ესე იგი, ბედი ეს გამანაგებს ყველაფერს მკაცრი პედი და დიდი ადამიანები ისარი, ვინც მერთებისად ადამიანების კავშირის შედეგად როიბადებ ესარიან გმირები. და მათ აქვთ ურთიერთობა ღმერთთან და ადამიანსა რა შეულებს. ამიტომ ეს დიდი ადამიანები არის პერსონაჟები იმ დიდი ტრაგიკოსებისა რომელიც არის სოფოკლე. ხომ? აი სოფოკლეს ოიდიპოსე მეფე სწორედ არის პოეტურ ფორმაში დრამატურგიში გადმოცემული ის შეხედულებები რომელიც ჯერ თალესთანაც და ანაქსიმანდრეანაქსიმან ანაქსიმენთან. შესაძლოა დიალოგიც რომელიც პლატონი იღებს თეატრიდან არის ეგეც. თეატრიც დანიშნულება იყო აი რელიგიური იყო თეატრი, რომ ადამიანს თანატანჭით, თანაგზნობით მიიღწია გაწმენდას და ბეთ შერიგებოდა. ბედი ეღირა და ბედი განაგებს აუცელ აი გარდუვალი აუცელებობა. ამას შენ გმირი ხარ ამ შემთხვევაში, რომ ხვთები სიმშვიდე. ამას რო გაიგებ ეს ბედისწერა უნდა გიყვარდეს და აქედან არის ამორფათა როარი მერე სიყვარული შეიძლება ხმაროს ამას ბედისადმის სიყვარული ეს ჩვენ ახლა მე ჩვენთვის შეუუღებელია ხო ქრისტიანებს საერთოდ ისულელია მე თუმკითხავ და ან კიდე ბოროტებას როგორ ხclientXნენ ესენი ღmertების სამართლიანია არიან ყველა ღmert არის ანკეთილი და სამართლიანი ეს ბოროტება ეს ბოროტება რომ არის დედამიწაზე ღmertები კი არ არის დანაშავები ამაში მართო ყველა ვარიანტი სამართლიანია და მე ამას მე-16 საუკუნეში ყველ მე-17 საუკუნის დასაწყში ლაიბნიცის წერს თეოდიცეის ნაშრომს თეოდიცეის შესახებ, ხომ? ღმერთების სამართლიანობაზე. ეს ანტიკურ სამყაროში აქვს ამას საფუძველი როიცოდეთ. ახლა, ახლა მე ერთი სამართლიანია, მაგრამ მატანჯა საიდან არის? ამ კითხვაზე პასუხი უფრო ლოგიკური თანამდებური, როდესაც ბევრი არიღებს ათეისტები, ბიბლია ღმერთთან გაქვს ამაზე პასუხი. და ძალიან კარგად არის ეს ჩამოყალიბებული. მარმრთულ დროს ეპოქაში ხმერთები სამართლანები არიან, მაგრამ ეს ბოროტება საიდან გადشتა? ხო, ეს ბოროტება არის, ადამიანი არის, ესე იგი ადამიანი არის ბოროტების მიზეზი და შესაბამისად თუ ბოროტება არ იქნა სიკეთეს ვერ გავიკეთებთ. ახლა ხარ ისისულელესა. ესე იგი ბოროტება აუცლებელი სიკეთის შესამეცერებლად? უბრალოდალაგებულადაა, უბრალოდ ამართლდა და უფრო ცხად ხო ბიბლიაშია? საიდან არის მოروтвореბა და რამო გამოიწვიეს მაგრამ ესენი ხო ბიბლიას არიწნობდნენ და ცდილობდნენ სამყარო აიხსნა თავიანთი დაფურებით თავიანთი ლოგიკით რომელიც ძალიან პრიმიტიული ლოგიკა იყო და ნახეთ სიცოცხლის წარმოშობაც ანაქსიმანდრესთან ნახეთ როგორ არის აი რაღაცა გარკვეულად აღარა წლიდან რაღაცა გამოვიდა რაღაცა რაღაცა იმფუზორი ესა თევზი მაგალითად ხმელეთზე ამოვიდა თევზი ესე დაერო სამეური მარტივიდან თურისgqlgen ხომ არის გარკვეული გაგები რაღაცა ნიშანი ევოლუციისა, პროტოევოლუციონიზმის. ხო, ამიტომ არის ახალიც არაფერს არ აქვს ამის ადამიანი, ვინაიდან ადამიანს ღმერთის ქმნილება არის და ჩോട്ვა დაცემული ადამიანი სატანასთან როარი, უფრო წარმოაჩენს ვითომ დამოუკიდებლობას, ფეუდო დამოუკიდებლობას და ისე თეორიებს დაგვიდებს წინ, რომელიც სატანას უფრო ესადაგება და ახარებს. ხმერძე ვინც არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, წმારો წốnის აღმერთია და ხოდა ბიბლიაში ვინც ღმერძია დამოკიდებული, ის არის ავტორი, თანაავტორი, ბიბლიური 66 წიგნიცა და არა იσαია და ირემია და მოსე. ინერ ესენი კავშირში ღმერთთან რო არის, როგორ ძველი ბერძნები რასაც წერდნენ მუზების თაგონები წერა, აი მუზამ მომაწოდა ეს, აი სიტყვა მუზა, ცხრა მუზა იყო ხო? ნახეთ, აქ ცოცხალი რეალური პიროვნება ღმერთი აძლევს თაგონებით რაღაც ისეთ მონარებს, რომ ღმერთის სიტყვა ადამიანმა მოიტანოს ჩვენამდე. ჩვეულებრივ ადამიან ბიბლიაში ისერი. ყოლა ბიბლიი ბიბლის ნი წერი ავტორი, რა თქმა უნდა, ღმერთის თაგონებით, ღვთივსულიერი, რაღაცა ღვსულით აღზრული არის ან და წერენ ამოს. ამიტომ არის მთელი ბიბლია ღვთივსულიერი. და ამიტომ არის გასაგები, წმინდა წერილი. ანუ ადამიანური წარმოდგენები არ არის შეერეული. ხო, ცოლი უბნება რა საκεტებს, ერთი არის მანდ, მაგრამ თლიანად ღმერთის სიტყვას შეერეული ადამიანური არაფერი არ აქვს. ხო, გავწმინდოთ ეს ეს არის წორი, ეს არის არასწორი. ეს რაღაცა ნაწარმოებს წერს ადამიანი, ვიღილავ ჩვენ და რაც კარგია მივიღებთ, რა ცუდაა გადავაგებთ. გიმლიაშიც გასტრამი არ არის, ყველაფერი ღმერთის სიტყვამ ისადეგია. იმიტომ რომ ეს ხადაგებაზია, გაჭყობილი. და ხადაგებას მიღება უნდა. არ უნდა მაგას ესე რა საგარკული გარჩება და ეს არის კარგი ნაწილი მივიღო და ეს ცუდი ნაწილი ეს არ მევიღო. იმდენდ ეს ხო ძირითადად ღმერთის სიტყვა ჩვენამდე მოტანილია, აი ხადაგებები. ახალი ხმած ხადაგებების სული. ამას მიიღებაობა. ხო ამ სტილს იყენებს ძალიან ბევრი რელიგიური მოღვაწეები და ფილოსოფიური მოღვაწეები, როგორც აი ნიცშენ გამოიყენა სტილი და მეთოდი. ისაც სისტემა კი არა აქ ხადაგების სტილში აქვს ყველაფერი ვერ გააკრიტიკებ. ბიბლიასაც ვერ გააკრიტიკებთ, ან ანუ და მეიღო, ან არუ და მეიღო. კრიტიკა, იდე არის გარჩევა. და კარო თავმაროში თქვა კრიტიკას არი გარჩევა. გარჩევა რა არის? გავარჩიო, ციდი კარგი საგან. ბიბლი არ არის ესეთი, რომ გავაკრიტიკო. ბიბლია ან უნდა მიიღო, ან არ უნდა მიიღო. ღმერთი არ უნდა მიიღო, ან არ უნდა მიიღო. ესე გავარჩიო ღმერთი და კაითუსებები მიიღო და ციდი არ მიიღო. ეს არი რაიც ნახევრად მე ღმერთის რაღაცები ავიღე მაგალითად 10 ჩნებიდან რაღაც ავიღე არჩენი არ ავიღე მაგალითად ახალი აღთქმის ღმერთი მე ვიღე ძველი ღმერთი არ მომწონს ისაც ამ კაცレア ამას ქვია გარჩევა იბლიის გარჩევები კომენტატორები ასე არჩევენ და ქმნიან საკუთარ სკოლას სექტებს რომელსაც ამ ადამიანები თვითონ ეს პიროვნებები არიან და ამიტომ ისინი იქმნენ უკვე თავიანთი სკოლების ხადაგებლებად და გამოიძულებენ ეს მე ვიღოთ რატო კაცო შენიქიდან ამოხველი და ამახინჯე? ამიტომ სახთო წერილისია და წერილი, კიდევ მეორე, ან უნდა მიიღო, ან არ უნდა მიიღო. ვიღაცა ეტყვის, როგორ მიიღო ბრმათ ეს? რატომ ბრმათ? ახა ტექსტი გაწყვეტილა. ამერთი არ მეუნება მიიღე იაკობი. არ მეუნება მიიღე ისააკი. გვეუნება რომელიმე ადამიანები მიიღოთ? გვეუნება რომ მიუბაძოთ ან რომელიმე პერსონაჟს. მერტი გვეუნება რომ მიუბაძოთ რომელიმე პერსონას, რეალურ პერსონას, არა? იახის მომბაძეთ მე არც პავლე იახის მე მომბაძოთ თუ იყვის ამას ნახეთ როგორც მე ღმერთს ვაცავ საბოლოოდ ღმერთს მე ვაცავ ვინა და ღმერთს ვერ ხედავ შენ და ეცხადება პავლეს და გამოიცხადა აი თუ ჟერათ რომ მე ღმერთი გავომეცხა მე მას ვაცავ თქვენ მე მომბაძეთ ისე როგორც მე ვაცავ ღმერთს როგორც მე ღმერთს ვაცავ ესე პავლეს მიმოძო ღმერთს მე ვაცავარ აშრობა საახტო წერილში პერსონაჟს ვერ დაასახელებ თქვენ რომ შეიძლება არის ღმერთებგვეუნებოდეს აი ეს არის სანაქებო პიროვნება და ამას გაყევით დავით, სოლომონს. არა, არა. თლიანად ლიტერატურული იმით თუ ისარგებლეთ ტერმინით სულ ყველა ნეგატიური გმერია ბიბლიაში, აბსოლუტურად. აი შეიძლება გამოვყოთ როგორც ხათ დიოსები, მაგრამ ეგეც ნეგატიური მორალის თვასარდიც, ეგეც ნეგატიური პირონება, იმიტომ რომ ზმებზე მაღლა დააყენა თავის თავი, უფრო ზმების მორჩილი არიყო, ტრაბახობდა. შეიძლება კიდე თელირიგ რაგაცებს აი, სუ სიზმრებს უყვებოდა, უფრო აგიზიანებდა. თან მამის საყვარელი შვილი იყო და მამის საყვარელი უძოლი საყვარელი შვილი იყო. ესეც აგიზიანებდა აი მრავალ ოჯახ엔 და მრავალწოლიან იმას ხომ 4 2 და 2 იმის მოსამსახურე და წარმოიდგეთ რა ოჯახი იყო. არც ერთი არ არის იდეალური პერი. იდეალური კი არა, არც ერთი არ არის მისაბაძი. ხედათ როგორ არის ა ესე იგი ხომ ერთი არ გვეუბნება რომ მიბაძეთ ვინმეს აი მაშინ რატომ არის ეს პერსონაჟები გამოყალიბი და მიბაძა კი არა რას აქვს ადგილი ჩვენ რო კითხულობთ ბიბლიაში რას აი როგორ იწმენით ძადიან პერსონაჟები მეორე ჩვენც ადამიანი ვართ ესე იგი თუ მე თავარ მოკმედიゲ მერი ა ეს ბიბლიაში არის პირონებ აღmertე მაშინ ამ ღმერთთან როცა ურთიერთობენ ეს პერსონაჟები როგორი გამოკიდებულება აქვს და ამას ღმერთი გვეਉਣება, როგორი დამოკიდებულება. არავის არ აქვს 100%-იანი დამოკიდებული ისეთი, რომ შენი შნაღმერთმა არ მისცეს. შენი შნა შანსი იმ შემთხვევაში, როცა ღმერთი გამოვალ, დომარებიდან დაეხმარება იაკობს, აブラამს, ისახო ეხმარება და გამოყავს. დავითი, სოლომონს გამეგ გააფთილებს, აფთილებს. ხო? ესე იგი, ცოტაウェნ ესენი. მაგრამ ესენი მაინც ყოველთვის ძმენის სფეროში ტრიალებენ. წმენას ეცენია ალგალატობენ. ესე იგი, ერთ წმენის საკითხებში პერსონაჟები მისაბაზია. წმენე, მხოლოდ ერთ წმენის. ესე იგი, ჩვენ ეს მაგალითები რო ჩაიწერა, უყურებთ რო ცხოვრება რამძიმეა და ნივ quedova tamisa, ნახეთ, ცთებიან ისინი, მაგრამ ღმერთი ჩანს, ძალიან მოყwarlული ამ ადამიანებსაც ამოაყენებს. ეს იმეც მაძლებს მე, რომ მე რო წმენის ადამიანი ვარ, უცხომელი არა ვარ, არც თქვენ. და როგორც კი შეცდომას დავაფიქსირებ ჩვენ და ჩვენ ვართ ადამიანები რომელიც სხვებისგან განსხვავებით და აი ამ რაღაც მოვლენის შედეგად დავშდები და აღ შეცდომა დავუშვი ღმერთს და სხვაស្კი არ ვეძებ დასახმარებლად ღმერთს მე ვაკითხავ აი ეს იყვნენ ეს ძველი ხალხი აი სოლომონი იგივე სოლომონმა ხო დავითმა ხო მიხუთა ხო მოვლენამ ისე დაანახვა თავისი შეცდომები რომ არ ჩაუღrmავდა მაგას რაც გააკეთა მაგრამ თვითონ 10-დან 6 ცნება დაარღვია ცნება ხო მცნება არაცნება არამედ მცნება არა ურით ხანდახან იყლაპება ბგერა მცნება ფილოსოფიურია მეცნეული ტერმინი არ მცნება მორალურია ათი და ლექსი და აროია და ვერ ვიტყვით რომ სანახე მოპირონებაა ამიტომ რწმენაში მაგას მიბაძვა იმაში მდგომარეობს რომ ეს ბოლომდე ამ ერთის რწმენის მატარებელი ერთ წმენი სოციალური ამ ერთი არასოდეს არ დაუგმე ამას იმის გამო რომ ის ადამიანია ხანდახან გალატობს ეს მთელი რიგი რაღაცა სრული დამოკიდებულება ღმერთზე და თავისი ადამიანური ცოდვილი ბუნების შესაძқтыთ მოქმედებს რითაც თვითონ ვარდება უბედურ მდგომარეობაში და იმის გამო რომ ზმენა მას არ დაუკარგავს ღმერთ ეხმარება და დამოაკენებს ხო და ნახეთ ღმერთმა როგორ გააგებინა რომ იგი მაწოდვაში არის ხო ნათანის მეშვეობით იგავი მოუყვა ნათანმა და იმწუში მიხვდა დავითს რომ ეს მეوار ესე იგი ხო იგავيشა და გამოსაკლებ ხო დესენ ახარო აი აი ამის შემდეგაც უღрмаდება დავითი თავის ყოფიერებას და თავის მონანეების გარკვეული ამოლენა სიტყვებში სული წმinit არის 350 შედავtras ეცახის რომ წოდველი დავებადეთ დედის საშოში ნახეთ წოდვილი იბადებით დედის საშოში ატანა ახレ ჩემი ბონება ღმერთო რა. ეს არის მონანიების 50-ე თავი. როცა საფრთო წელს კითხულობთ ჩვენ, ჩვენ ანგელოზები კი არ კითხულობთ საფრთო წელს. ეხლა რა, ეხლა ჩვენი მოردمები ვართ, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ 100% წმინ ისე ისე ვართ, ო უშეცდომო ვართ ყველაფერში. სოციალურ იმაში თქვა ოფიცი ხოვრებაში, სულ უშეცდომოდ დაგვივართ, ეგ არის ყული. ჩვენ სტანდით, მაგრამ განსხვავება ის არის, ჩვენი შეცდომის დაფიქსირება ხდება სულიერ მისეობით, რომელსაც ვენდობთ ჩვენ და ჩვენ შეგვიძლია მოვინანიოთ ჩადენილი შეცდომა. თუნდაც უნიშნელო. ჩადენილი უხეში შეცდომა ადამიანის მიმართ შეურაცხყოფის მიიღება ადამიანის მეৰে, ნახეთ, რომ ამერ თვა არ მოიხედე კარგად რა. ეს რომ წიფდება, czymში დახმართან გავასწორე, მე მიდივარ ადამიანთან, ჯერ ღმერთთან. ჯერ ღმერთთან მედია რა ამსაკითხს რო გუშინ ნ პიროვნებას მე სუ დედა ვაგინე თან ღიমাতლებ თავს რომ იურიდიულ ასპექტში რომ მართლაც ღირსია გინებისა და მართლაც ასია იურიდიულად მაგრამ ღმერთის თვალებიდან ახლა ღმერთის თვალებიდან დავენახე ჩემი თავი რომ ის რაც იურიდიულად მე მართალი ვარ და მთელი მოსახლეობაც მე მამართლებს ეს მე მოსახლეობაში ხوار ვიკითხები ამიტომ რო განმარტავდი განსხვავებას ესე იგი ქრისტიანული როგორ განსხვავდება არაქრისტიანსგან შინაგან ხმა სულიწმიდა რომელი ჩემშია მეუბნება რომ არ ახლ სწორი ამიტომ მე ამერთს მოვუხობ ვინანიებ ამას და ამ ამერთთან მონანიება არის სტიმული მისა რომ იმ პიროვნებას მე მოუხადო ბოდიში ანუ კანწავიღო ეს სიტყვა ისე რომ არ შემწხეს არ დავკომპლექსდე და არ ამაკინისი რომ აიმა თავი თავი მცირე კვატ, 0, ნე, იყო ქრისტიანი არ ნიშნავს იმას, ცაში დაფრენავთ. ახლა მართლმადიდებლობაში ხო ესე მეკაჩინია თქვენ რომ მწელები არიან ზმინდანებში. შიოლაშვილი არ უზმენდეს, ეგეთი სტატუსი არა აქვს. სტატუსი შემოვიდა თქვენ ცნობერებაში და არც გაგიაზრებიათ. ისე უზახით ამკაც უზმენდეს და უნეკარესი. გაბრელი, რომელიც ამოთხარეთ, დათხარეთ და სუნტრად გამოათავანა მოსახლეობა და თვითონს არიხცენება გვამი, ეს რა არის თوارაც ზურცმენა. ხოღარკაცო, ენტროპის კანონიც არღوها შეიძლება. ღმერთის დადებული ეს კანონები. როგორი არიხცენებ აგვამი, მატერია არიხცნება, არიხცნება სული. სული შორდება ღმერთს მკვდარია, მაგრამ გაღწნა სიტყვა დაშლა. მორალურად გაღწნა, მატერიალურად, აი პროტექნიკური ტერმინი, დაშლა. აი მთელი და დაიშალა. რაღაცა მთელი კაკ და დაშა. რაღაც გარკვეული ანსაცმელი რაღაცა მთლიანი კაბა მე ნაწენ-ნაწელ დაჭერი. ამას ქვია დაშლა. გაღწნა, სხეული იხსნება. იმტორ მატერია ასალა გამოყენებული არის მატერია და სულს მორგებული არის და ტრანსფორმირებული არის მიცა როგორ მოხდა მიციდან ეს მასალის ტრანსფორმირება ეს შესაძულია ესე იგი ადამიანის გაჩენა მიციდან არის 100%-იანი რეალობა დრო ჩვენ ჩვენ წარმოდგენა გვაქვს მიწაზე მიწაზე რაც ქიმიური ელემენტებია დედამიწაზე რა ქიმიური ელემენტებია წყალი სულაფერე აი წყალიც არის ხო წყალი quelle pareil guak chuan zustat improporcje 60% ari zqali am khmelata da 30 khmelati zustat etsia chuani organismats kho chuani zqali 70% chuani khmelati transformirgulel ar chuan sxeuli da is sxeulits zolbits gamomshrali sxeulia zwa swa arapeli arat kho ser zalian gamomshrali a iro imas ro gamoa shrob ro ngomelqat აა ხორცნა ვობლას რო უწოდებთ და აი კაპჩონის დაკაპჩონებული გამაკერბულია, ქვასავით არის. გამომშრა. აი ეს ჩვენი ჩონჩხი ეს არის გამომშრალი, სხეული ჩვენ რო ეძახით, მაგრამ ყველაფერი ეს მატერიალური აღებულია მეציდან. და მეც ეს ტრანსფორმირება როგორ მოხდა ხლა სადმე და სადმეცა. მეציდან აღებული რო ვარ ღმერთი ეძახის ამ სიკვლის შემდეგ დაშრალი დაიწყება მეציდან აღებულისიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი აი საгде მიწას უბრუნდება მიწიდან აღებული რა უბრუნდება ღმერთს რა ღმერთიდან არის როგორ უბრუნდება როგორ ストიკოსები ზახიან და მისტიკოსები რომ ღმერთის ინტელექტში შევალმე შევიწოვები და გავქრები არა ინდივიდუალობა პიროვნება შენარჩუნებული ვარ და შემარჩუნებული ვარ ღმერთისგან დამოუკმე ეს აღმერთის დამოუკიდებელი, დამოუკიდებელი ვარ. ესე იგი აღმერთისგან დამოუკიდებელი ინგაგიბი თვითონ, რომ აღმერთის ინტელექტში კი არ შევდივარ მე. ხო, ესე იგი მისი პროექცირება კი არა ვარ მე, ესე იგი განათა, აი როგორც ფანარი დავაჭირე ღილაკს ხელი და პროექცირება მოხდა, შინ თუა ჩადებული განათ და შორსი. დავაჭირე ისეთ და ისინათლე უკაცამოვიდა. ესე კი არა ვარ ჩვენ, აღმერთის გაგზელება კი არა ვარ მე, დამოუკიდებელი არსება ვარ. რომელიც ღმერთზეა დამოკიდებული. არ გამოვნოთ სიტყვების თამაში. ხო? ესე იგი, დამოკიდებელი არ შეიძლება არვარ აი ამ სოციუმში. ნახეთ, მე მოვწყდი, არავარ გაგრძელება არავარ. მოკლედ რა გამეთქვა ეძახი დამოკიდებ. ღმერთის გაგრძელება კი არავარ მე, ადამიესე იგი, ბახში. აი მე ადამიესე იგი, გაგრძელება კი არავარ. მე ღმერთის კოპირება კი არავარ. მე ღმერთის გამხმოვანებელი კი არ ვარ საუბარში. პიროვნება ვარ ინდივიდი. აღრამ გამერთი არა ვარ. მასე ვარ დამოკიდებული. ესე იგი დამოკიდებულება მაგარი სიტყვაა. სხვანაირად ადამიანი ხმერც მოწყვეტილი გაუბედურებული მდგომარეობა შეა და ცხოდვამ რომ ეს შემოიტანა, მას მე რა დაიწყა ადამიანებს გაუბედურება და ადამიანი კაცობრიობის ისტორია უბედურების ისტორიაა. უბედურების ისტორიი ვერ გავაბედნერეთ, ვერც ერთმა თაობამ вергаაპེད་നിരება. ამ მენიშრო დაბადების შემდეგ თაობებს გაუატვიდა ცხოვრება, გამორჩხულია. სულ ყოველთვის თაობა მოდის, აშენებს. ინგრევა შეიძლება, კრევა შეიძლება, კრევა შეიძლება, აი ეს ფერჭი. და აი ანტიკური სამყაროს წარმოდგელი ამას რო აყურებ, აი უყურებდნენ თავისი ემპირიული გამოცდილებით იზახდნენ ისეთ რაღაცებს, რასაც ადგიიქონდა პოეტური ფორმით ჩამოშგული, მაგრამ ეს ახლა ეს ბიბლიას სრულეთ ეცინა ამბები. მას ეს ადამიანები ხალcke ადამიანებად არიან. არა, ესენი არიან, სწორედ ადამიანში თავმომავლები. ნოეს, სამიშულის თავმომავლებიდან ერთ-ერთი. იმის გამო რომ საბლოჟერში გამერთი გამერთი შექმნილი ადამიანი, მას ჩადებული აქვს თითეულ ადამიანს ჩვენში ჩადებული აქვს ის მექანიზმი აზროვნების კანონები როგორია მეტყ웰ება, უნარები და თუ ამან არ გაიღვიცა, მე არ ვიცი როგორ იღვიძებს ეს. მე არ ვიცი. ხო, მატერი არ მოქმედებს მას ხო? ესე იგი, აი სულიერი რაღაცა რო არის, თვამან გაიღვიცა, ის არის ავტონომიური. რომელი ზღერზია დამოკიდებული. თუ არ გაიღვიცა, ესეთი ადამიანი რჩება ცოდვილი, მას აყალიბებს საზოგადოება, ჩვენ ზეადერო მოვიდა. შესაბამისად,サブჯოთა კავშირში, ვინც დაიბადა, ნუ სიმბოლოინ ჩაკეტილი ამ ღმერთს მოყვედელი ქვეყანისა, წინ რაც თეორიები დაგვახსენებს ჩვენ, აი შემოგვიტანეს. და აქ ნახდება ისინი ჩვენი მასშტაბლებები არის. ჩვენ არ ვარ არ ვარსებობთ. ჩვენი აზროვნება უკვე ეს არის ამპუტირებული. ჩვენ არა გვაქვს უნარი ნიაზრონოთ. ჩვენ ვიღებთ სამzareულს. და უინტერესო იყოს სწავლა. სწავლა არავის არ უხარო და საბჭოთა კავშირში. არც ახლა გიждდება არავის სწავლას. არადა ადამიანის მოთხოვნა ღმერთს არის ისწRAFება. ნახეთ, ესე იგი ესეთი სათაურითაა აქტოზერს მისწაფება ღმერთისად ქრისტესადენ თუ ეს არ ამარ ჩადებული მე როგორ მიქრები მისწRAFებით ღმერთისკენ მართლა ყველა ადამიანს ღმერთისკენ ვაკ მისწRAFება რელიგიურია ყвшиრსაბამს צרוზალებთან რელიგიის არსებობა იმთავითვე მეანიშნებს იმასეთ რომ ადამიანს ჩადებული აქვს მისწRAFება ღმერთისკენ მაგრამ თუ ღმერთი შენ არ გამოგეცადა შენ იმის სწრაფება არ გამოა მისწრაფებათ იმ თავით რო ხარ 사탄ასთან საფუძო წელი ამას გვეუბნია როცა ჩვენ დამოუკიდებელი არსებანი დამოკიდებული ღმერთზე რო ვიყავით ჩოდვის შედეგად გაჭყდა კავშირი და უკვე ჩვენი კავშირი 사탄ასთან არის ჩვენი კავშირი 사탄ასთან რო არის 사тана არ გამოდგება ჩოდნის წყაროთ ჩოდნის წყარო რომელიც ჩვენ გიუტავს ისევ ღმერთთან არის და 사тана ამას ა მოდერნიზაციას უკეთებს. ესე იგი, ღმერთიდან არის წოდნა და 사ტანა ამას ტრანსფორმირებას ახდენს თავის შესაძყვას და 사탄ულ სახელმწიფოში 사ტანისტები აღشენებენ 사탄ულ ქოანას, რომელიც განწერულია დასაწყვაოთ. ეს ხომ პროგრესთან მიჩ내ული მერე. ამდა ერთადერთი tsaro, ნამდვილი tsaro შემეცნების არის სახუთწერილი ბიბლია. ხლა რატომ არ იყო ანტიკურს ამ როცა ინდოეთში რატომ არ იყო პირ ვინ გითხათ რომ არ იყო ვატყუებს საფთო წერილი აკი ქედის კიდენდლე გავიდნენ მოციქულები არისო მოციქულების ხადაგება როგორც ძველი აღთქმის ისე ახალი აღთქმის ძველი აღთქმაში მოყოლებული არავინ არ ხადაგებდა ნოე არ ხადაგებდა ნოემდე აბელი ვინ იყო მე რო შეთი ვინ იყო ამა მოყვევით ამ ხას ასე რომ, კითხვაზე პასუხი გაცემულია, რომ ბიბლია როარ, ბიბლია მარტო ფორმა კი არ არის წიგნისა. ბიბლიაში მერტი არის და იზღმერტი არ ეცხადებოდა იმათ ადამიანებს და იმ ფორმებით, იმ სახლლებებით არ ვცელდებოდა ცოცხალი ღმერთის არსებობა და ისრაელიერს, რომელიც გამოყოფილი царმართundan, ეს დავალება არ მისცა, რომ თელ царმართულ ქვეყნებისთვის ამას ცოცხალი წარმოქმნენ ღმერთზე უნდა გაეტანა. მათ კიდევ პირიქით წარმართული წარმოდგენები შემოიტანეს რითაც რი სხვა დამსახურეს მაგრამ რი სხვა ამ ისეთი სახე კი არ მიიღო რომ გააქრო ესენი ათქმა დადებული რო აგხმერც ეს ერი შენარჩუნებული იქნა და შენარჩუნებული კი არა ნახის 2000 წელი რო არ არსებობდა და ნახე ისეთი მოცინავია მიმიქარავს საქართველოს ქართველების 3000 წლიანი ისტორია პირიქით მონებად ქართველები არი ისრაელში არცათი ებრაელი არ უდგას ქართველის მონად არც ერთი არც მოსამსახურეთ ხო პირიქით ებრაელი თუ არ ვინმე აი მილიარდელია ბიზნესაიერი შილ რომელსაც ავიცებ სისხლათი მიაჩნია რეთყას თუმცა ჩვენ თვითონაც არაფერს არ წარმოადგენს ნაციონალიზმი ესეც ვიცით ბიბლიდან ებრაელი vraie eri everis تامომავალი და რომელი ხაზიდან მოდის ეს ეს სემიტური მომთგმა არის სემიტური ესე იგი ნოეშვილის სემი კამიაბი ვისაც ეს ჯერა რგორც პროექტი ბიბლიო პროექტი სამყაროს ციცოცხლისა მატერიისა ეს აზროვნება რასაც მე ახლა ვლაპარაკობ მისწავლე პრევი ამბავია ვისაც მასალად ეს არადგი რა თქმა უნდა ახლა მე რასაც ვლაპარაკობ ეს არი სიცოცხლე მათთვის და ჰარარი პრობემა და ჩათვალოს სიცოცხლე და გონიათ თქვენ გვეწინება აა ადამიანებსურა ჩვენ ვართ პირველი და უგანასკნელი ამიტომ აი თელი საფთო წერლი გვეუბნება იმას რომ ანტიკურ სამყაროში და თალესსაც არეპატება ის, რომ მის ყურებამდე არ იყო მე მე მისული ანტიკურ სამყაროში ღმერთის, ცოცხალ ღმერთის შესახებ არსება არ იყო? როგორც ისრაელიერი ხო, სულ მუდამი ყო ისრაელიერი. ხო მოდის აი, დააკვირდით ისრაელის ისტორიას. თალესები მეჩვიდე საუკუნე. მეჩვიდე საუკუნეში ისრაელში არის ცოცხალი ადამიანის ისაია. ეშთემერ მეშაო მე ექვსე საუკუნეში იერემია ახლა როგორ ფიქრობთ ლოკალური იყო, ეზოთერიული იყო, მერთის წარმოდგენა, იმდანაც ეზოთერო არ გარგაიტანოთ არსად ეს მარტო თქვენთვის არის ეზოთერიზმა თეხლა იუდაური ლირიგია არის, ჩაკეტილია და მარტო ებრაელისთვის არის და იქ თუ შედიხარ, უნდა გახდე პროზელიტი, ესე იგი იუდაური წესებში უნდა მოjdე. ესე არ მიგიღებენ ქრისტიანობა არის საყოველთაო, წцоცხალი ღმერთი ყველა ღმერთია. და ეს დაიწყა ბევრმა. ამიტომ რა თქმა უნდა, ანტიკურ ეპოქაშიდაც ეს ხმა მიწდებოდა ჩემი ხმარწმენით, მაგრამ ისინი ისევე არ მიიღებდნენ ამას, როგორც ჩვენ აღვებულობთ, აი 1600 წელია, ახალი თქმის გამერც იესო ქრისტეს რომელიც ძველი აღთმიდან მოდის. აღვიღებთ ხო? სახელი მიიღეთ. და მოდერნიზაცია არის ქრისტიანობის და ნაციონალურ საყოფწოვალზე დაშენებულია და ამას აქვს ადგილი. არანაირი სოციალური ღირთის არც პიროვნება ამაცნობილი და არც მისი მითეთებით არავინ არ ცხოვობს და უფრო მეტი არც ბიბლიაში გიჟდებიან. აცხადებს ყველོས་ ებრაელების სიგნე და არ გვინდა. ამას ძალიან ბევრი აცხადებს გძოლებიც კი. დააჯერეს ვიღაცებს, ნერვები ეშლებათ. 4 აჩვენებს ისრაელის რუკაზე ბიბლიითა რო რამხელა ტერიტორია მი საქანაანის ტერიტორია რო ვის მისცეს ქანაანელები იყო. არ როცა არ ეკითხულობს კაცე ამ წიგს ამას არ ეყვნო რა თქმა უნდა თქვენ ესეთი მომზადებული ვთქვა რომ რაღაცა პოსტი იმაზე ხო შეაცფუნებს მამას და შეურაცხופას მე აა რასბოდა და ის იმავე წუთში ნაციონალური სენტიმენტით უკვე აღგებულობს მისთვის მიუღებელ იმ ნაციას რომელიც საშრობეს წარმოადგენს ამ შემთხვევაში ებრაელებს რა ელასე მაგარია ჩე ქართლელი რას ქვე იმის ტერიტორია რას ქვე კი მაგრამ ერთმა მიცა იმაც ჩვენ ხوارა კაცობ თელი დედამიწა ყველასთვის არის მაგრამ როცა საფთო წერზია ლაპარაკი და როცა ბიბლიაზია ლაპარაკი და მის ავტორზე მაშინ მას უნდა მევაქციოთ ყურადღება და არ არასასმული ქვეყანა დედამიწა იმ ადამიანისთვის აბრაამია სხვა სათმებს და ამასაც დებს ხოლოდ გარკული პერიოდის მერე ასე აღიბდება ერთი ადამიანის სახელი იაკობი ისრაელერად და ეს არის გამორჩეული. ესე იგი, ამ ერთთან კონტაქტობს ღმერთი, იმიტომ კი არა, რომ ჩაკეტოს ღმერთზე წარმოქმნენა სხვა ხალხებისთვის არამედ გაიტანოს. და ხო იყო, გადიოდნენ ეგვიპტაში ჩავიდნენ? ჩავიდნენ. იოსები იყო? იყო. აბა გადახედეთ სადღა აღარ იყვნენ? მე ხმა ერთი ადგილამდე მეორეზე არ გადადის, არ ცელდებოდა არაფერ გონია? რო მივიდა შენამდე რომ მოვიდა არღებულო იმიტომ რომ ამბიციური ხარ ეს კი მის მაჩვენებელია რომ ადამიანის სულო დაცემულია და თვითონ არის ღმერთი თუ ღმერთი ხარ საწყისი შენ უნდა იყო შემეცლებისა და შემეცნების ობიექტი შენ რომ შეიმეცნებ ეს უნდა იყოს სხვისთვის გასწავლებელი აქედან შენ ახარ ღმერთი და შენი ახკმუნის სამყარო იმდენად უნიკალურია რომ ის გადარჩენია სხვის ეს აიღოს და გამოიავროს маграм моцафебиэсэр узвел саберзнечи ай анаксимандრე იყო დამგზელებელი 탈리스마რად თქვა და არც ანაქსემანე ანექსა ანაქსმაც არც არისტოტელი ყოფილი გამგზელებელი პლატონისა ესენი იყვნენ უბრალოდ কিতვა დაიშვა და ავტომატურად ესენი წეცებდნენ ესენი ის უყელარიან მა მაზებარნი ხო და სხვადასხვა რაღაცა გარკვეული რაკურსები წარმოადგენენ შემეცნების თეორიაში იმ სამყაროს, რომელიც უფალი და შექმნელი ბიბლიური ღმერთია. ესენი ამას არ იღებდნენ. სწორედ ხმაინისა რომ ბიბლიას არ კითხულობდნენ, ბიბლიაზე კი არ არის ლაპარაკი ღმერთის გამოცხადებას. ღმერთი ეცხადებოდა ადამიანს, ის ადამიანი ხომ არ გადაჩერდება და ილაპარაკებს. ახლა კი რატომ არ ეცხადება კონკრეტულ ადამიანებს ღმერთი? მარტო არ ეცხადება. სწორედ ყველა ენაზე ყველგან გარცელებულია საფთო წერილ ყველა ენაზე და აქ არის მოქცეული სამყაროს წარმოსახვა ადამიანის ბედიღბალი და მომავალი. აი მას იღებს ვინმე? ხო არ მითხრათ რომ იაპონურად არ არის ნათარგმნი? ჩინურად არ არის ნათარგმნი. და საფეხი ფოდონეს. ყველა ევროპულ ენაზე ნათარგმნი არის. მკვდარენებსეც ნათარგმნი არ არის, მკვდარი პიროვნitat ლათინური ძველი ბერძნული. არ არის და წერილი არის ძველი ბერძნულად. იwriti რომელიც მკვდარი იყო გაცხალდა ივრიტულიენა არის სალაპარაკოენა სახელმწიფო სალაპარაკოენა ისრაელისა არის. ხო და როგორც ენა გაწოცხლების ესე მაგენით ესე იგი მეტყოლებს ძალიან ბევრი ივრიტენერაზე, ივრიტული ძველი ებრაულიენაზე დაწერილი არის ბიბლია, არის. ხოლაც ისეთი თუ პირდაპირ ის არ არის, მაინც უფრო ადვილად წაიიქხავს ვინც ის ეს პათი ძველი შეიძლება რაღაცები იყოს, შეიძლება ვიღაცამ თქვა ძველია, მაგრამ არ ამგონი. ასე რომ ჩვენ თავს ვერ გავიმართლებთ ვერავენ და დღეს გამოცხადება შეწყვეტილა უკვე რამდენ ხანია თანდათანობით ამ თანზე შეწყდა როგორც ეს წიგნი გავცელდა წერილობითი ფორმით ეხლა ჩვენ ღმერთი გვეცხადება წერილობითი ფორმით გვეცხადება გან გვეცხადდება ლოგიკურად ისტორიულად და უშუალოდ არ შეიძლება შემოდის ჩვენთან ღმერთი ვინაიდან ყველა ადამიანი დააბადებით იდრეილია ამერტის კენის რაც და არ არსებობს სიტყვა ათეიზმი. ღმერთის უარყოფა არის სიסულიერე ტერმინი, ბევრჯერ გითხარით, იმიტომ რომ უარყოფა არის ის, რაც არ არის. უარყოფა არის ის, ის რაც არის. ესე იგი, უბრალოდ ვთქვა, არ ვიღებ ღმერთს. ათეისს გარშეუცვალოს ახალი, არ მიიღება. არ ვიღებ რა, არის, მაგრამ არ მიიღო. ანუ უბრალოდ ბევრი რამე არის მარკეტში და თქვენ არირობთ. და ისე გაატარებთ ცოტა სურპრესორ თქვენ იმას არ შეიძლება. ხო მაგარი, არ ჭირდება და იმის დამიხევთ, თქვა ინსტრუმენტები, რა პროფესიის ხარ? ახლა რათმენ და მე სამედიცინო ინსტრუმენტები შევიძინო, არა ვარ ქირურგი. რადგანაც სამხატვრო რაღაცა მთელი რიგი რაღაც კომპლექტი გადაყაროთ ფულის აღებავები, როცა საერთოთარიც ხატვა, აი აბსოლუტურად, აი სულიც არები. ხო? ასე რომ, ეს იმას ნიშნავს, რომ ხატრობა არ არსებობს? ხო, რაცაც მე არ ვიღებ. ეს უწოდე სხვა სახელი, შეიძლება. არ არსებობს. მაგრამ არ არის სწორი. ა თეოს ა არ ნიშნავს არარსებობას, უბრალოდ უარყოფა. უარყოფა და არარსებობის შორის დიდი განსხვავებაა. საფუძველ კავშიში ეგრევე შემოვიდა და გონიათ რომ ათეიზმი ეს ღმერთის არარსებობაა. ათეიზმი არის ღმერთის უარყოფა, რომელიც არის. რომ რაც არ არსებობს იმაზე ამდენი ციგნები არ იწერება და არც იდეოლოგია იქნება. ამდენ ცარიელი სიტყვა ათეიზმი. ხო აგრეთვე საერთოდ იწყება ღმერთის უარყოფა ოფიციალურ დონეზე. მე-11 საუკუნეზე ძალთა იწყეთ. სალმონი, ერთერთი სალმონი მას გეਉਣება დავითის სახეს როყავშდება. მე-13-ე პე სალმონი მეორე მუხლი პირველი. თქვა უგონო თავის გულში. არ არის ღმერთი. ხედათ? იდევეს აკეთებს კაენი. აგერ კაენი ამ ჩვენი განმარტებით არის ღმერთის უარყოფელი, ათეისტი. მაგ ხო იცს რომ ღმერთი არი, ელაპარაკე ასევე თქვენ რო წაიკითხეთ წიგნი ბიბლია, არ წერია რომანდა არის? ვერცი. ეხლა თქვენ რო ამას წაიკითხავთ, არ მიიღებთ, ესე იგი ათეისტი ხართ. მიიღებთ, აღიარებთ ხან ერთს, როგორც სამპარო შევქაც. ხო? ასე რომ სად არის ათეიზმი? პიროვნვით ცნებაა. ტერმინი პიროვნტია. საზღრავს რაღაცას ტერმინი. ამ ა თეის, ბერძნულას ეთქმა ორი არის, ერთი ნაწილაკი ა უარყოფითი. ნახეთ, ნახეთ, საქართველოს სიტყვა რა კარგია, ამ ამ ბერძნული ნაწილია, ისა არო არის. უარ ყოფა. ნახე, უარ. ვარც ვეუნები ყოფას. ყოფა არის, ნახეთ, ფუფძე არის, არის ყოფნა. ო უკუაგდე, უარ ყოფილი, აი ეს ყოფა არ მითხა. მე ვიძახი რა არის? არა და არის ყოფნა. უარ უარ ყავი. უარ ყავი მე სიყვარული. სიყვარული არ არის? უარ ყავი მე საცოლე. ღوارზე ვქალი. ხალი უარყვავიმებითაცა ბერი. ხალხუარი. ხე უარყოფა. თქვა უგონო თავის გულში დაყრით უგონო. ყოველთვის უგონო იძახის ამას. არ არის ხომ ეს. არისებს ხომ ეს ადამიანი. ასე რომ ანტიკურ სამყაროშიდაც უცნაურია ეს ესეთი პერიოდია. მე 7-ე, მე 6-ე, მე 5-ე საუკუნე გადახედეთ როგორია. იქ ხე ახロス მეზობლად, იქ აღმანდელი საფერზეთას ისრაელი داخل თვით უკაზე სადარი. აბა ნახეთ მერე არ დაგავიწყდეთ ა პირველად აზიურ ქვეყნებს, აი ფილოსოფია საფუძვლია اقრება ჯერ აი იონიური სკოლას რო ეძაბეან პირობი და თარიყო სკოლას პირობი მე რა ყალებდა ხო იონია და მილეტი და ეს ეს თურქეთის ტერიტორიაა აზიაში აზიდან წავიდა მე ეს საბერძნეთისკენ ევროპა ხო ახეთ ფილოსოფია მე ჯერ სიციליה, იტალია, აი ესე იონია, თურქეთი, სიციליה და ათენი აი როგორ ასე დახედეთ სად არის რა ახロス არის? ეს ხომ არ არის სადღაც იქით, ვქართო, ამ კონტინენტზე. და როგორ გავიჯერო ის რომ ეს არ ცელდებოდა და იყო ჩაკეტილი. თან სახელმწიფო არის ისრაელი და არის მოქცეული როგორ ვის იმაში ხომ აბხად ბაბილონი სამ ძლიერ დღემდე არის არაქის ტერიტორია. გადაჭიმული იმპერია, ბაბილონის იმპერია. მე რე ამას ვლის პარსეთის იმპერია. ხო? ამაში ხო არიან ეს ხალხი? ეზეკიელი, ეზეკიელი არის დანიელი. როგორ ფიქრობთ თქვენი? ოჯახებს შეიძლება პარაკობდნენ ამაზე? ღიაციც ხო შეიძლება პარაკობდნენ და ეს ხმა არ გადაეცემო არ არგადიოთა. არ იყოს ავაჭრო მისვლა მოსვლები? არ მიგიმოდიოთ ნენ? და მე ახალი ახ्तხმა შედეგად, ნახეთ რამხელა ტერიტორიას ფლობს რომის იმპერია და მაგ ტერიტორიის საზღვრებში არავცელებდნენ ახალი ახ्तხმას? ეს ახალი ამბავი უკვე. რა, კერძოდ რომ მოვიდა ხმერტი. Ovi da, visac telj zveli samqarvelodeba gmerts da movida aghmosavluli mogvebi moidren iseli aghmosavlet da ro movidren ikh ar gaitandlen piroli sauqonia kho magra chue gwa intereses mechviden mermes sauquna khoomerose rogor meigebs akhla merme sauquna isai eunda homeros titon ari brzeni eseti adamiani raqmaunda es eunda iqos eapetis modgma umbaiqo semituri modgma eafetis modgma aris saverzmeti verznelvi ert-ertis shuli noes ta es math aritsotren es gaprebi ro dațera hesiotem ez risapuzvelze tu ara biblis sapuzvel da rato kmni axal ragasas shen shen rogun dațero gmertebis tsignis gmertebis tsarmashobaze და სახელი بيرდუნის სახელი كرونოსი, ურანოსი, ურანოსი цаარი, كرونოსი დროარი, ქრონოლოგიაიკიდან დროარი. აი ეს ეს დეტერმინებით როიც. ეს შექმნა რაღაცა პოეტური იმაში ღმერთების გენეზიზი, წარმშობა ღმერთებისა. საიდანაა განსაგება? წარმრთულია. ხო. ხოდა როგორ დატოებდა ახლა ცოცხალი ღმერთი ქვეყანას ისე რომ ინფორმაციას არ შეიტანდა. მე პირადად პირადად ჩემი აზრით თუ გაინტერესებს არ არსებს ადამიანი თუກະ დავაიKIT თარი გამოიმართოს იმ ზო არასოდეს არიჩნობდი ღმერთო ერთი ამბავიც არ გამიგია შენსო გამორიცხულია აი გამორიცხო ესე არ დაიყანოთ რომ თუ ბიბლია არ ხონდა თქვა რომელიღაც ეპოქაში უნას ის ის უკვე რა ახს ას არ ვერ დაგეცახარებით როგორ ეკადრებათ ღმერთი არ დატოებს არცეთ ადამიანს როგორ მუშაობს ამათო იმ ეპოქაშიიცით და მე თუ მე ეს აგერ უყურებ random წელი აგერ მოსედან მოყოლებული ეს არის აუ დღესაც ყველაფერი რაღაცა აქ რაც მოხდება, ყველგან ცნობილი არის და ეხლა ამ საშოვლებებიც ცელდება თუ იმ საშოვლებებით ყველა ვარიანტი უნდა გავცელდეს ეს, იმიტომ რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია. რა, ვერ გაავცელებს, ესე პიროვნებას ვერ გაიყვანს აქედანები, რადგან გადააფრენსიკა. ეზეკიელმა წარმოადგენები და არ ნახა ის როგორი წોდა იერუსალიმში თუ რა? მაგრამ დაიჯერებს ვინ მე ამას? თამამად მო ვერავის ვერ ვიტყვით ადამიანო ყოლებული ბოლო ადამამდე რომ იცი რა მე არ გამიგონია შეიძლება თ როგორ არ მიგიღებდი ეს არის თავის დაძვენა ხეს როგორც arrasdros აბსოლუტურად ყველა კუთხე კონჯულში ქრისტეს სახელი ყველა მის ციგნები 3000 ენაზე 3500 ენაზე არათარგმნი ამ 5000 დიალექტები ხო ეგეც ყველა ოფიციალურ ენაზე საფრთო წერილი არის და წერილი განმარტებული უამრავი ლექსიკონები რუკები თუები ყველენაზე, აប្រაულენაზე, ინგლისურენაზე, ქანგულ, გერმანულ, ყველენაზე რუკები, აი ეს აგზველი, აგმოსავლური რუკები, ისრაელის გადაადგილება ტერიტორია რამდენი იყო იმის, ეს რუკები შეადგენელია საფთო წელზე დაყნობით. ისრაელის ტერიტორია რუკაზე როდა დატანებული, ეს ღმერთის მითითები თარი, ეს ჩვენ ფანტაზია არ არის. ამიტომ როცა ამ რუკას ვინმე არიწნობს, დახედე და ე ეს რა არის? რა არის და უცხოდინარობას ამჟღავნებ. ბიბლია არის. შეთო ჟიბლიას ღაპარია. ყრებულია. ეს ეს არის ძმენა არის ქართული ძმენა. ხო და ვინც გარდაიცვლება, პასუხს აგებს ამაზე. რა, ნუ აგაებუტები ნორავის, აგერ ყველა ზალის ხმებაა ჩადებული ღმერთიდან. აგერ ქართული სიყვრციში, აგერ, რამდენი ქართული სიყვრციში, აგერ ვინ გაიმართლებს თავს ქართულ სიყვრციში, რომ მე არ ვიცნობდე ღმერთო, რა ვიცი, რა ვიცი, მე მეგონა შიოლაშვილი ყო აგერ ესა და შენ არ დააყენე ის გადა, როდის გითხარი რომ მე დავაყენე. საწერია, აი მართლაც მომიტანეთ საბუთი. აიქ სად წერია, რომ შიოლაშვილი ღმერთის მერარი დაგენებული. მე უკვე პირიქით გეტყვით, რომ შიოლაშვილი დანიშნულია კრემლის მერ. რეკომენდაცია გავწია შევარდნაძემ. თავადა რეკომენდაციას რომ წეს შევარდნაძე თვითონ იძახის ამას, აი აი დღე არი მალე მე ზარ არის რაღაც დამალული. იცსა, თუმცა რეკომენდაციას მიიღებდა გონია რუსი. უბრალოდ აი გამოიჩინა, თავადა ვითომი შეიძლება ეხა ამ შეიძლება მაკი იყო エディკარო რუსმა იმთავითვე ეს განაცესა კრემლმა. და იქ აღზარდა სტალინური იმაში გა სივცაში გაიზარდა და სტალიძე უზომოდ და თავгадаკული შიოლაშვილი ეს რელიგიური სტალინი შემოგვიგდეს და მართლაც ახორცელებს რელიგიურ სივცეში სტალინის ძლიერი რელიგიური ნება აქვს რომ მის წინაშე ყველა ფორთხავს და შიში ეშინია კიდევც რა მეტყვან თუნდაც დაინახო რომ სიסვლებს აკეთებს ვაიმე არ დავიწყებლოთ არ არ მოცმინდესია ჩვენ უნდა ეთარო როგორ შეიძლება ეს ათქვა ასე ეს ქვეყნი სამაოხრებელია. ამას თავისი მიზანი აქვს განწესებული, დაშვებული და 사탄ას ემსახურება, რათა ბევრი ადამიანი შეიაცინოს ქართულ სივრცეში. სხვა სივრცეში შეიაცთენს იქ მუსულანე. ჩვენ ხო საქართველოს ბედი გვაინტერესებს ვითარ საქრისტიანისა. ქართל სივრცეში ყველაზე მეტად შემცთარიანი, ქართული რომელიც წმენის საფუძვლად დაიდებს საპატრიარქოს მოდელს, ხატებს, სანთლებს შერულ ქართული ისტორიით და ტრადიციებით. ეს არის ყველაფერი სოციუმის რელიგია. შენი царსული ისტორიის რელიგიას ეტაპანები შენ და სულტყულად იმშვიდებthats რო გარდახვალ სამთხეში კレმი. სამთხეში კი არა იმაში კレმიც კიდე. ამ ამისგან დისტანცირება აუცილებელია. ნაციონალისტგან დისტანცირება აუცილებელი როცა მერზია ლაპარაკი. arawen aruna trabahkhudelis tavisi zarmomavlobit, arts ingliseli, arts brandi, arts germanele. arawen aruna trabahkhudelis tavisi kulturoli migts'evebit. imtros arapheli arari maradishobastan shedarit qualafeli natsartultat ikts'eva. aruna trabahkhudebit imtros chven kartvelebi var da amita vart upiratesebis somkh'ebze, osebze, abkhazebze. es chven nakhet rugor dagvibrunda, qvelaze gaubedurebuli akhla maxivts'eshi karteliia videre osi da abkhazii ari. კვლავაცაა უბედურებელი, ვბარჯო ყველანაირად ჭამთ ერთმანეთს. მე რაღაც არ მენახია სურათები აფხაზები ერთმანეთს დაແਰੇウდნენ და ანოსები ერთით რაღაც ერთმანეთს ეჭხუბებოდნენ. თუ რამე სიბინძურეს შედავთ იუთუბში არის ქართველი ქართველს რა დღეში აწიოკებს. არა ვარ გადაკიდებული ერთმანეთზე. იმიტომ რომ გაקרპებულია ქართულ ციფრებში ქართული ენა, ქართული ყופה, ქართული ტრადიციები და ძალიან ბევრს გვარებია გამოცვლელი. რომ ვამხილოთ რომ არ ქართველც არა ხარ, რას ეთავალებ აბსურდია თვითონ ნაციონალური ნიშნით წმენასთან რემე კავშირი ქონდეს გამურიცხულია ამიტომ წარმართული წმენა ეგ არის ღმერთის მაგურად სხვა აღირებულებებით цаრიმართები წოცხალი ღმერთი კი მოცემულია აგერ საფთოწების საფთოწელი არავინ არ ეკითხulობს ამას ert წმენის sakitxebში რაღაცა წინ წინსulisათვის ამას ეკითხulობენ საλαქλαქოდ გამოიყენებენ რაღაცა უაზროთ მაგალითებს. აი მოსენი, ეს იყო მოსია, ისა მოსე, ახლა რომელიღაცა პიროვნებას დააჭა, აი მისია. არავინ ამკითხულობს ამას, რწმენის დასაზერდელად და წმენაში გასამაგლებად. ეს ციგრი მხოლოდ ამხოლოდ არის იმ ადამიანისთვის, ვინც ამ ციგრის მეშობი ცოცხალ ღმერთს აღიარებს. აღიარებს თავისით პიროვნებას, როგორც სოდვა დაცემული პიროვნებას და უვარგის ხო აი უვარგის. ესე იგი უსარგებლო. ხმერთის თვალში ჩვენ ყველა უსარგებლოები ვართ. ხო. ასევე ნაძირალას, ნაძირალას მნიშვნელობს, ესე იგი საზოგადოებაში ყველაზე პស្კერზე მდგომი ფენა არის ნაძირალა. ხო, არქიტექტურაში სარდაფი და იქ ყველაფერი დაიბუდეს. ესე იგი, უوارგისები და ნაძირალები ვართ ხმერთის თვალში. აი ეს უნდა გააცნობიეროს ადამიანმა, მიუხედავად თქვენისა რომ ის ყელყელო სოციალური ის არის ტრიბუნაზია შემოსკუპებელი, ახცვია, ახურავს, ის არის ოქსფორდი და ამთავრა ისა და ამთავრდეს და ამთავრა რაღაცები და აი ყველაფერი ყველაფერ დაამთავრა. ხო, მიუხედავთ ამისამ უნდა თქვა, რომ არის ნაზირალა და არის ოვარგისი. ხო, უფრო ესეთი რბილი სიტყვა რომ ახვენ ცოდვილი. მაგრამ ეს აბსტრაქტული ცნება, ბევრისთვის. თუ არ თქარი ნაზირალა ხარო, ვერ გაიგებ ვერაडले. ცოდვილი რა ცოდვილი ვარ ახლა, რა მოიპარე, არაფერი არ მოიპარია, აგერ მე აი ჩემი რა არ მოიპარე. ჩოდვილი ადამიანი, ჩოდვილი ბუნების ადამიანი. შეიძლება მილიარდელი იყოს თან საფლიოში. აი, ყველა საფლიოს მილიარდელს ექება ეს. შეიძლება? ღმერთი მაშინ იტყובה. რა? გააღთ მილიარდელი, ღმერთის შექმნილ სიმდიდრეს, შენ მეithუსა და ჯგუფმა. სხვები მონებად ამუშავე. აი, როგორც არის ხმერთი სიმდიდრე, შექმნილ სიმდიდრე. თქვა, მან განონო აი, იმაში, იმაში, რა ქვია, ჭიათურაში. ეს quả ადამიან შეკვნილი არ არის. ამას დაეპატრონა რაღაც გავლენიანი რაღაცა ჯგუფი, მოყარეს მონებად ადგილობრივი მუშახელი, კაპიკებს უხდიან 2 კილომეტრზე შეაგდეს, ათხਰੇვინებეთ ამ სიმდერეს ისინი თვითებიან. ეს ახლა არ მითხრათ, რომ ეს არის პათიოსანი გზით. არ მივიღებ. ბიბლიამეულება ამას. სოციალურად კი შემოგთავაზა, რომ ამან დაამთავრა, ამას ეკუთვნის. აი ღარიბაშვის ეკუთვნის პრემიერ-მინისტრობა. არა, მეგობრო. არიბაშვილი, ძოდვილი ბონების მატარებელი, ძოდვილი პრემიერ-მინისტრი არის. თუმცა, შეცვლები უამრავი ექნება, რომელიც ის არც აღიერებს, როგორც არ აღიერებს სააკაშვილი, გაბაჭული. ესი შეიძლება იმება ბოდიშები უხადეთ უკრაინასო. აი ძოდვილი ბონების მატარებელი როელი ადამიანი ამის გამოსწორება ადამიანურ ძალებეთ შეუძლებელია და სწორედ ის გეგმაში იმთავითვე სამაღმერში შექმნა სამყაროს იმთავითვე მოიაზრებოდა სამების ერთ-ერთი წევრია ქრისტესის پاکგარი დასახურება. ცოდვილი ბუნების აღება და ასე ადამიანთა მოდგმის ღმერთთან აღდგენა შერიგება. აი ეს დასახურება ღმერთს იესო ქრისტესს ხსნელს. დაგვიდი ხსნა, აი სიტყვა ქართულში ხსნა. ღერთო გვიშველი, გიხსენი, სინონიმები გვიშველი, რაღაცა გвихსენი, დაგვიფარე. ახერი იესო სახელი ხსნელი. venir misses statusi, რომელიც არის აი ესე წოდება იროცხებული. ესე იგი, მან მისსა ეს და მისი ნების განხორციელებელია. მისი ნებარი ღმერთის რომ არც ერთი ადამიანი არ დაიგუპოს. ამიტომ როგორიც და პარც მე თამოყრავ კაცობრიობისა ვერჩი, ეს არის მისტიკა. იदुმალება. როგორი შეიძლება კაცო, როდის ის ადამიანი იყო და როდის მე ვარ და როდის პავლე так и десанამარდაბადებული ადამიანი ჯვარი ეს არის დროისა და სიბწის გარეშე დგას ჯვარცმული ქრისტე ეს ერთ ეპოქას არასახავს რა იმ ეპოქაში გაიგა იქა გადარჩება ხალხი არა ჯვარი არის მარადიული უცვლელი ჯვარზე გაკვრე ეს ისეთი აქტია რო ყუნდა აღიარებს ყველა ადამიანი რომ სოდვილი ბონების მატარებელი და უნდა აღარებს ის რომ შესულდა ნანი ნანატრი ისრაელს და აი პარადემის ბახში რაც და უთხრა адамს შესუნდა ქრისტეში და აწი რომ შემოდიან ადამიანები შესრულებული მხსნელი შესრულებაში შემოდიან ყველა ჩვენ ვინც ვიბადებით პირველი საუკუნიდან ეგ უკვე შესრულებულია ცოდვა გამოსხიდულია რა მrchen ვარ მე არაფერი მივიღონდეს მიღება რა არის წმენთ ვიღებთ წმენთ მატერია კი არა რომ ახლა მე გავეკრა ჯორ არა ჯერ ამ წავს ვიღებ ვიჯერებ და ხდება სასწაული. როგორი მუშაობს ჩემს შინაგან ინტელექტუალურში ტვინის ემოქმენებას როგორი აღხდენს სულიერი არსება, ზოგჯერ მე ეს არ ვიცი. მაგრამ ამის გამოვლენებით შეიძლება შევემეცოთ ჩვენი თავი, რომ ჩვენ წინ მივდივართ. იმის გამო, რომ სწхеულში ვარ და გამომწდეული, და ასე დავიწყე ჩვენ საუბარი, რომ რა თქმა უნდა, მორწმუნე ხარ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ აბსოლუტურად 24 საათის განმავლობაში თელი ცხოვრის მანძეზე, როცა ქრისტე მიიღე, უცხომელი დადიხარ. უცხთომელი laparako. უცხთომელი არ laparako და არც ერთი პერსონაში ე სა ბიბლიური. პავლე უშეცდომოდ არ laparakobs ამ წერილებში, იმიტომ რომ სულით მიმითყვებებს. მაგრამ პავლე მაგის გარდა рас laparakobs. აი 4 წერილიდან 2 წერილი რო არის დაտնებული, აიქ შეიძლება ბევრი შეცდომა მიკონდო. წმენის საკითხებში. და ხო შეყარებულია ხმერწე. იმიტომ რომ უცხთომელი არ შეიძლება იყოს ადამიანი არის გამოხსნილი, გამოხსნილი არნიშდას შეცდომას არ დავუშვებ. განსხვავება ის არის, რომ ეს შეცდომა არის საბედისწერო, ეს შეცდომა არის სულის დაკარგვას არემსახურება. ეს შეცდომა გამოსასწორებელია, იმიტომ რომ სოციუმში ცხოვრობ და რამენადრ ქრისტიანები არიან ყველაზე კარგი ადამიანები. რომლებიც აღიარებენ შეცდომებს, თავეან გაერთიანებაში და ქრისტიანებს არ ჭირდებათ იურიდიული სასამართლო. ქრისტიანებს მის מסამართლე ქრისტე ღმერთია და და ძმებში თუ რამე გაუგებრობაა და გაუგებრობა არის ხოლმე გაერთიანებაში, ესენი ამ ურთიერთგარჩების შედეგად მიდიან თანხმობაზე, როცა ისინი ესოქრისტეს. აი ჩვენ როცა ვსაუბრობთ აკა ჩვენ არავარ თქვა ხოლმე ყოლაა ვინცა ვართ უძმებში და უნეტარესები, არ მითხეთ. ჩვენ ვართ ქრისტიანები ხო მოკძალებულად. და ვთქვით რომ ჩვენი ქრისტიანული რწმენა უფრო გავაძლიეროთ და გავ- ხრულოთ, საღთო წელზე დააფნოთ. ხო იქნოთ ამისაც ჩვენ რო ვიკრიბებით, ხო შეიძლება საუბარში შეცდომა დაუშვათ. და შეიძლება თქვათ მოვლენის შეფასებაში შეცდომა. მაგრამ განსხვავება ის არის რომ თქვენ რო საუბრობთ ამ შეცვთმის გამოსწორება ხდება მეორე პიროვნების მიერ, იმიტომ რომ ის ლაპარაკობს და თქვენ ამას ეთანხმებით. ყოველგვარი ესეთი კომპლექსის გარეშე რო აშენ დამჭაგრევა. აი მე მე ნახე შენ შეურაცხყოფა მომაყენე რო შენ უფრო ჭკვიანი გამოჩდი და ჩემი მნიშვნელობა შენ წაშალე. აი ესეც მოვიდა აბელის შეჭirrვით და თავისი რელიგიური შეჭიერით რასაც აბელი აკეთებდა, კაენ შეურაცხყოფა მიეღენა. კაენ მე ესე ჩათვალა, რომ მე წამშალე შენ. იმიტომ რომ ერთმა შენ მიგიღო მერა. ესე იგი ჩემი პიროვნება არაფერი არ არის, აძღა და ირიდიგზით, ესე იგი ღმერთს ღმერთი მოკლა ირივიზით. რომ კლავ ღმერთთან მყოფ ადამიანს ეს ღმერთის სიკვდილია, მაგრამ ბწალებს ღმერთს მოკლა შენ მე. ამიტომ არის ყველაზე დიდი цоბვა რაც კაინმა გააკეთა. ეცოდვა იურიდიული цоბვა კი არა რო ძმა მოკლა ის იმთავით. ეცოდვა ის цоბვა რო ღმერთი მოკლა მან. გამოლენა იყო ძმის სიკვდილი. რა რა დაგიშავა იმან. ხო. აი ეს არის ყველაზე დიდი цоბვა. ხო და ამ цоბვას არ ადგილი არ აქვს აღარ იდეს ამ цоბვას ქართული მთელი სივცად. ეს цоბვა არის საქართველოს საქართველოს საპატრიარქო. ისინი სწორად მიყვებიან საფთო წერილს. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ტრადიციებზე, ბიზანტიურ წარმოქმნებებზე, რა 60 ქულეა ეს სიტყვების რა ხარუხი არისო ცხლეთ. მერება ღვთლების დაყოფა პატრიოსან, არაპატრიოსნებად, ერთად არაწესებია. ეს რა არის? თლიანად საქართველოს რელიგია ეს წარმართული რელიგია, ქართული წნობერების და საფური რელიგია და მაგ სივრცეში ვინც მას განუდგება საფუძველზე დადგმით აი ეს არის ეკლესია წევრი. ამიტომ რამდენი იქნება ესეთი ქართლენოვანი tara marto kartulienovani no kartuliena visatsak isarukve katole da khar tu kartuliena aritsi svaers tsaro madgel exar tonsakha adamish tamavali khar ameton ah, am ramden ikneba aseti kartvelenovani khristiani romelits gaemijna gamoeqo eseki khagiosi gaaketa tsminda gaxta da khmertie ta, aghiera tavisi uflat bibliaze daqtnubi da no, isari tavisi uflat iqi igeps saxtotserlis welapers და ცтелейებს ჩაყულობელადებს და მთელი ლიგი ტექსტები თანამედროვე იმით აი დამძიმებული გონებით გაფანტოს და რაც ისტორიის კუთვნილებაა, ის ისტორიას დაუთოვოს აი ეს პერსონაჟები და შენ რასაც გეონება ღმერთის მიიღო და ყველაზე ძლიერი რა ჯერ ის ამყაროს შექმნა აღარ უნდა მთელი ავანჩავანი მილიარდი წლები სამყაროს გაჩენა ჩემთვის უკვე დახურული ცხებარი ბიბლიაში მეუბნება რომ ღმერთმა შექმნა სამყარო არავითარი 8 მილიარდი არადა მე ადამიანის შექმნა სწავლების ბიბლია მე მეუნება ამ ერთმა შექმნა ყელეს აღარ შეიძლება იმფუზორია ის აფეთქების თეორია ეს მე მე დავხურე მაქვს უფლება მე და ამას როგორი ზალ ზალ თვეუნებ იმეს შეიძლება მგინა მიიღებდე პირადად czym თუ ეს საკითხი გადაიჭრა ასევე გადაიჭრება ყველა იმ ქრისტიანეს თავში წინ საფთო წელიზე დაقمებით ბიბლის პირველი წიგნის პირველ ორ თავს იღებს ბავშვვით რა აი აი პავშვით რო იღებს ეგერევე ბავში ხურულე გაღიფს იძლო ხშავით მიიღებს აი იღებს ეს კოსმიუჩვით და ყველაფერს რა სასაც მიუტან ააღებს ინსტინქტებში აი ჩვენ სწორედ ასეთ ინსტინქტებში ხართი სიყვარული გაღებინებს პირეს და ამ შემეცნებით ვიღებთ ყველა ფერს იმას რასაც გონა ეს დიდი ყოვზი დგვაჭმებს იმას რასაც სამყაროს საქმელი ქია რო აი როგორ შე익მარ სამყარო эхла маздаджеრებэхла განათლებულ ხალხს მარჩი ხალხში იმათვის ხო ესეშ მე რა არ ამჩება მე სალაპარაკო თੁਰმე რამდა ილაპარაკო შენ დებილმა რა უნდა ილაპარაკოს დებილი დებილურად სალაპარაკოს ხოდა როდესაც თქვენ აღადგენთ კავშირის ღმერთთან აი მაშინ ხართ ინდივიდი პიროვნება რომელიც უნიკალურია და 8 მილიარდში ერთადერთი და განუમેვრებელია მეორე ესეთი არ დადეს ხომაგარია, აი მის ერთობლიობა არის ადამიანები, ქრისტიანები. ყოლა ინდივიდები ვართ, ყოლა უნიკალურობები და ერთმანეთში თანამშრომლობის წყარო ის გამო. და აღარა ვართ ერთფეროვანი. აი თუთიყუშები არ დავდივართ. დამორჩეულები ვართ. აზრებით, გონებით, რომელიც კიარეציნა აღدەგება იმ ძირითად ხედვას, რომელიც ხედვეს თეოლოგიური ხედვა არის ქრისტიანული. აბ არადოქსია ხომ ერთნაირად უნდა ვლაპარაკობდეთ მაგრამ არა ინდივიდუალურად წარმოვაჩენ ჩვენ ჩვენ სახთო წელს სიყვალूस ღმერთის სიყვალूस ისე რომ ჩვენი ინდივიდუალობაც არი კარგება და არც ვართ მასოპრივნი თორე არ აღარ მოგვისმეს არავინ ამიტომ ყველაზე საინტერესო არის ქრისტიანი ადამიანი ყველა სფეროში განსაკუთრებით რა პროფესიის არის დურგალია ქრისტიანი ძალიან საინტერესო მოსასმენია მუსიკოსია ქრისტიანი საინტერესო მოსასმენია. არ დამღლის ინდივიდია. ეს პროფესიაა. მაგრამ თავხდებით მე და ის? ქრისტეს სიყვარულიშთა. ის პროფესია და ჩემი განსხვავებული ერთმანეთს ვეხმარებით. ის თავის პროფესიით მეხმარება მე ჩემს პროფესიას. ის მუსიკით მატკმოს მე ფეხს ასმეს უკერო. თუ ხარაზე ვარ. ხედავთ, წესმარიტი ინდივიდუალობა ქრისტიაშია. და ინდივიდუალობა треба はい, 틀렸나지 싶을 때 에게로 초대불 사탄아시면 사탄은 과절을 짜름든다스 깔 짜름든다스 ჩვენ wart ღმერთი. ჩვენ wart ყველაზე ჩვენ და ყველა უნდა დავიქვენდებაrot. ჩვენი უნდა გავარცხელოთ და ჩემი გამოიორე სიტყვა სიტყვით გამოიმეორე ჩათ ასა ოჩა. तू shen iseti ramé gaimeore ro chemi chota iseti sajenavdeguo a dab mokko detmak mogalapes vitqo. დიქტატორები სწორედ ესეა დიქტატორები არც ელემენტარಿಯಾಗಿ შეხრულიება სამყაროსა მოrazე ყველაფერზე და ამ პიროვნების მიმთითები ცხოვრობ დიქტატის მიმთითებას ნიშნოს ის გვოვნება რა ჩავიცვა წადავიხუროთ როგორ გავიაროთ რა წავიკითხოთ და ასე შემდეგ და ავცელებს რა ესეთ ადამიანებს დიქტატურის საფუძველში დგას ერთი მიმთითებელი და დანარჩენები ვინც ირგული варіან ელოდებიან როდის წაიქცევეს და ერთმანეთს დაერევიან რომ ახლა ერთი იყოს კიდე და დანარჩენთა ექვემდებარებიან ცა ელას მოთხოვნა აქვს რომ მეც მინდა ვიყო დიქტატორი. ანუ მჭეშმარდი დაგები თეოლოგიურად ნამდვილიმ შეიძლება დიქტატორი, რომ ის არის ცოცხალი მერტი. აი ვინ არის დიქტატორი. ხო და ამ დიქტატორიზმით თებ არავინ ახxorობს. თუ ცხxorობს დასცინე ადამიანი. ერთ წერეთ და სხვის უნდა დამთავრდეს. ხო და მერტი როაგროებს თავის მითიტებით დამჯერ ადამიანებს, ამასქია ახალი ადამიანი ეკლესია და ქრისტიანები, რომელიც სულით დააბادتებას ეძიара, ესე იგი, აღდგა კავშირი ღმერთთან და მისი მოთხოვნილება არის მომოდებება ღმერთის სიტყვას უსმენდეს. აზროვნებს ჩამოყალიბება და ხედა სამყაროს, ხედავდეს ღმერთის ქმნილებას. აღარ ქეკავდეს, ახლა არხე რა არის? არხე. ჩვენ თვით ბიბლიაში გარკვეულია რა არის საწმის. რა წალია არხე, ცეცხლია, აი ეს არის სიᓱლელი. ეს ყველაფერი არის ღმერთის გამორილება. აი თაილის ხელული სამყარო ღმერთმა შექმნა. სწორედ ჩვენ არქეის პრობლემა, შემთვის პრობლემა აღარ არის. არის ღმერთი და არის მისი შექმნილი სამყარო და ამ სამყაროში განაცესა ერთი პატარა პატარაი ადამიანი ის უდიადესია, რომელსაც აქვს ღთაებრივი თვისებები და ბუნება. და იმთავითო ღთაებრივი ბუნება უფრო მაღალი devkit ჩანდა ედემის ბაღში ვიდრე ცოდვა დაცემის მერე ცოდვა დაცემისე მერე არ გამკრალაღვთაებრივი ბუნება უმოქმედოთ არის და ამას იყენებს უმოქმედოთ როა მოქმედების მასში ის ძალები შვინველი ძალები სატანასთან როარი და ეს გასაღები არის როგორც სულიერება ამიტომ ამის აღთგომა იყოს საჭირო და ხო გააკეთა აღთგომამ ეს ესო ქრისტიან ეს ამბავი მოიტანა აღსდგა ამიტომ ქრისტიანი აღთგარიარია. იყო ქრისტიანი აღგომას ნაზიარები აქ ხარ, კავშირი აღადგენა ღმერთთან და გარდაცვალებას ელოდები. იმიტომ კი არა რომ შენ გაakreვი. გარდაცვალებას იმიტომ ელოდები რომ ეს შეული უნდა გაცვალო მიწიერი შეული სულიერ შეულზე. ამიტომ ეს მიწას დაუბრუნდება. როგორც თქვათ რაღაც უტილში ვაბარებთ რაღაცა გაცვეთილ ტანსაცმელს, ხომ? გადაყარეთ. რათა ახალი გამოიტანოთ. აიselodeba ადამიანებს და ეს გადაუჭრელი თითქოს პრობლემა ბიბლიაზე არ დაყვვნობით აშენებს ადამიანს კაცობრიობა ციკლი და თეკავენ და არიხა და გასულ და არიწებინეს ეს პრობლემა ადამიანებს სულ სატანამ იმდენი გააკეთა რომ უკდავობის ფსევდო გაგება შემოიტანა ამის უამრავი მაგალითები ტექნიკური განვითარებას უკავშირდება მერე სამედიცინოს და ძალიან მაგარი ყალბი ილუზიაა იმისა, რომ ადამიანის სიცოცხლის განხორციელება არ თუ შეიძლება, უკდავებაც შეიძლება. ადამიანის დაბადებაც შეიძლება, წარმოუდგენელია. შეუძლებელია, ვერ შეძლებს ადამიანი ლაბორატორიაში ადამიანის შექმნას. გამორიცხულია. ადამიანი იბადება ადამიანის შეულში, დედროფიც შეულში. მისი გარემო არის დედის შეულე. იგვიტიკება. ასე რომ სპერმა შეიძლება გააჩერო და აკონსერვა კვერცუზღრიდი მაგრამ ამ ორის ლაბორატორიაში ეს შეიქმნას ადამიანი ყოველაც წარმოუდგენელია ამიტომ ეს ფანტაზიის სფეროში არის და უფრო დისტოპიური რომანები საგანი არის ეს როგორიც არის აი ეს ის ო ეს საუცარის აპარო აუდიო ძილის ვერსიაც დაბდეთ ჰოლდოს ჰაქსლის რომანი ეს ფანტასტია პირდაპირ არ გავიგოთ ეს ისარი რო ადამიანისე გადაგوارდება, რობოტიზირებული იქნება, მაგრამ დაბადება არ მოხდება ლაბორატორიებში. ლაბორატორიაში შეიძლება მასში შეინახოთ კვარც უჯრედი, სპერმა, დონორი იყოს სპერმის და ეგ მაგრამ საშოა საჭირო, ადამიანის ორგანიზმია საჭირო. თალის ორგანოა საჭირო, ორგანიზმი, რომ უნდა იყებებოდეს ის ისიქ. აი ეს ის რო კვერც ხujrები და სპერმას გაზ და იწება, იწებება და ეს დედის ორგანიზმი არის საკვები და მეერე გამოდის გარეთ. ასე რომ ხოჩალიწვენ ახალი ადამიანები შექმნეს? არა, მაგაზე მე მგონია, ხელი აიღებს ფილმებიც იყო فرانკშტეინი და სისულელები, მაგრამ იმაზე არა უღიათ ხელი. გადაკეთება სქესის, შემდეგ, ბუნებად დაშლა ადამიანების და ერთი ნაციმის მეორე ადამიანს ნაციზე მიკერება, ეს ეგრძოდ ტრანსპლანტაციები და სისულელები. რა თქმა უნდა, ესეც თურმე აძგავალთ ტელერები რაგაცები, ეს უთამკერხელობაა. ხო. და ადამიანი მეცნერებას, ნახე, სატანურ მეცნერებას სად მეყევართ. სატანური მეცნერების ფინალი არის ქვეყნის პლანეტის ცანაგეთ გადაგცევა და ამას აუცილებლად დაწვა უნდა მოყოს. და ასე დასრულდება. ხანგრძლივი ისტორია დედამიწას, ურომლიც ხანგრძლივი ისტორია ჩვენ ბიბლიაში დაყنوვით. დაახლოებით 10000 წელი, მაქსიმუმ 50000 წელი. ესეც რაღაცა ზღაპარია. კეთ მეტი ჩემთვის მიუღებელია. არავითარი მილიონი წლები არ გვიმეორებ ჩემთვის. არ აღკופლება ჩემთვის რო ვიძახი რომ შეუراضობა არ მეყვა მე რა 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 აвисине ნებარი თავის უფალზე გამსაზღვრები არჩევანისა რას მოუსმინოს და რას დაეთახმოს და არა აქვს უფლება ადამიანს icite რა არის თუ მე არ მეთახმება ვინმე ტყავი გავაჭრო არ დაგინახო აქ არა უბროდო მე შეთანხმების არ დავიჭერ არ მოკისვენ ნერვები რომ ამიშალო თუ მაიძულებს რომ მე ერთ საკანში მოხდით ახლა იქა და შენი सिसულელებიც ყურები გამომიჭედა როგორც ბაბლوانის ფილმში არის მეღურების გადაფენაში ტვინი ამო ამოულესა რა იმ ახალგაზრდა ხან საფრანგეთზე ხანი იმაზე ლიტერატურაზე კარგიო ნუ ტვინი ნუ წაიღეოდა თორმე მალე არის ხარ ბიჭო თორმე ისინი სამუშოთ ertertki gasarbeiteri არის ესეც რომ რუკმა პურისთვის თორმე ესეც კაპჩი კაპჩიტა და კაპქირით მისდა ორი ვერძი არი ყოფილა და ამ დროს ამ კუბეში ამას ხuariცხა ტვინი წაიღო ხო აი ამტომ შევაძალი ამას. ისე იგი ჩვენ თუ ტვინს აიღე შემთხალი ერთად რო ვარ თიქა, გეტყვი გაჩერდი რა. ნუ შემაწუხე ნუ, მე ხომ არ გაწუხებ. საერთო წეს დავექვეყნებაროთ აი ამ კანონი მასში, შეც შეც რაც რაც ციხეში ვარ. და შენ ტვინი ამ თვათ ციხეში, მე მართმენებელთან მოხდა ტვინი როცა აი ღოსი მან რა. და ზალადობაც რო ეხმაროს. და ზალას ეხმაროს, მე ზალას ვეხმარები, იმ წელს ურტყამერც ვერ დაითulis და ჯობია მე გავბატონდე ისე ვიქნე იმ წესებში. ისე ხوارავთ ახლა საკანში. ამიტომ ინტერნეტში შეხრება არ მოусმინო. აი ზანყარჩევა, რაც თქვენ გულყრას რაც არ მოშობს და რაც რაღაცა ცუდათ ხარეთ არასოდეს არ მოусმინოთ. ვინ გაძალეთ? ტელევიზია ნერვებს გიშლით გადაკეთეთ. აა პრობლემაა. რაც შეამონეთ მას მოусმინოთ. შეამონ ეს პრაიდის პარადი მოусმინე რა პრობლემაა? შენ არ შეამონებს, ნუ უყურებ, ნუ დაესერები. მაგრამ მონაწილეები უფრო ნაკლები არის ვიდრე აყურებლები როიჩოდეთ ყველგან. ესეც ხო ახალიზებს მონაწილეებს. და რაღაცა კრიტიკებს მე ვერ გავიგე. მე გარყულად რეკლამა არის როცა გამოდებებით ამაზელა პარაკო. არც თო და არ ამინდა შენ თვითონ გაახმონე ალტინფო იქნება თუ იმფო და ყველანაირი ტიპო და ეს ნიკოლოზ ჯავანაძე ყველაზე მაგარი ამას ფული უნდა გადაუხადოს ამა გეი აქტივის ამას და დიპტო ჩუბინევი ესენი მაგარ რეკლამას ეწევენ როიჩოდეთ. قولთ ამათ პარადოქსი არის ზიან რეკლამაში. გაუთავებლად ამაზე ლაპარაკობენ და ადამიანის ის ეცოდული ბუნება ისე მოწყობილი, სწორედ რაცი კرزალება ის მაინტერესებს. რა არის ამის თანა ის? აი ძალიან ჭკვიანი ადამიანები არასოდეს არაკრიტიკებენ მისთვის არასასურულ პიროვნებას, რომ იცეან რომ ამით უფრო მოსახერებავს იქით გადაიშვიან და შეიძლება მეორე დაკარგოს მერეული. თუ დააკვირდებით, ძალიან ბევრი ტიპები მან იგნორს უკეთებენ ამ თويم რაღაც იმას, რომ ეს ეს გარყაული რეკლამაა, ფთევით. ანტირეკლამა ესეც რეკლამაა. ესე იგი რეკლამაა, ხო საწინაა, მაგრამ რეკლამაა. ადამიანის მიდრეკილება ჩოდვილისა, სწორედ მაგის კენარი. ჩოდვებული ბონება მილტვის, ისე, სადაც მეტი ჩოდვა რაც დამალულია, რაც დაფარულია, რაც იკრძალება ის უფრო მაინტერესებს. ამიტომ არ ჯობდა ნიუკლოზას და emf საერთოდ ამაზე კი არ ელაპარაკოთ. ელაპარაკებ თავაც პოლიტიკური რაღაცას სიკეთეზე აგრეთვე მოცემულობა ღენვანდელი მთავრობასაკეთებს ეკონომიკა რამდგომარეობა შე არის მე გარჭი რამდენად რცმენა არის ის რაც მოყვება მოყდის უკავშირდება აუ გამომიყავი ციფურიშვილი და ღმერთმა გვემრალოს ესეთი მამაოებიო ისმენ აღმერთმა და დაგიყარა სულ ყველა ციფურიშვილი არ არის მაგა აბა გონია არა ਅੱਜ ਕੀ ਬੋਰਿਸ਼ੁਲੀ ਸਪੀਰੀਡੋਨਾ ਆਰੀ ਆਖਲਾ, ਇੱਕ ਵਿਗਤਸਾ ਦਾਉਬਾਨੇਲੀ ਕਾਦਰ ਆਸ ਗਾਬਸ ਦਾ ਇਸ ਆਸੋ ਦਾਉਬਾ ਪਈ ਪ੍ਰੋਵਿੰਸ਼ੀਅਲਿਜ਼ਮਿਤ ਸਵਸੇ ਰਾ। ਪ੍ਰੋਵਿੰਸ਼ੀਅਲਿਜ਼ਮ ਇੱਕ ਸਤੋਰੀ ਗ੍ਰਾਮਾਟਿਕੂਲੀ ਕਾਰਤੂਲਿਤਸ ਵੇਰ ਲਪਾਰੋਗੋਬਸ। ਰਾਸ ਕਿਤਖੂਲ ਸਿਸੂਲੇਲੀ ਵਿਆਕ ਤਾਕਿਤਖੂਲ ਆਖਲਾ ਆਰ ਮਿਤਖਤ ਰੋਮ ਵੇਟੇਲਿਸ ਆਕ ਯੂਨੀਵਰਸਿਟੇਟੇਬਿਸ ਬਿਬਲੀਓਟੇਕਾ ਗਾਦਾ ਬੁਲਬੁਲੇਬੂਲੀ। ਰਾਸ ਕਿਤਖੂਲੋਸ ਰੋ ਚਾਮੋਤਵਲੋਸ ਰਾਸ ਕਿਤਖੂਲੋਸ ਦਾ ਮਿਤਖਾਰੀ ਰਾਸ ਕਿਤਖੂਲੋਸ ਗੇਤਕੋ ਵਿਨਾਖਾਰਸ਼ੇਨ। ਇਸੇ და საერთოდ რა გავგვიჭირეთ საქმე ამ ამ ნაკეთობითა და ამ ციგნერტ უკვე გულიმერევა რა. რა ასლაპარაკო ფესარი კრიტერიუმი და არა ის რა დაკითხია. ამიტომ კიდე გამრავლება გინათ ამ გამოთაყვანებული ხალხისა? აა ამ გვდლებისა. ფქიფურში. ზიზ და ყოველი ჩარტო არის ლბგტ, ლბ თვითონ იცხხი ლბგტ. რეგობები, ლბგტ, ლჯბტ, ლჯბტ, ლბგტეს და ლბგტეს, ლბგტე, კონშიტები, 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 უი პრაიდები, პრაიდები, უი მოიმო, უი მოყურე, ან უნდა გათავისუფლებული, გათავისუფლებული. ბუ დაინტერესება ეს ყველაზე კი არ ძის, ცოდვილი ბუნებად نيكოლოზ ამ არიცის რა არის. გაიხსენებს ბავშვობა, რასაც უკეთალავდნენ ის არ უნდა და? რა არის ეს გაუთაებლად შე ამ ამ გაკებაში არ არიან რეკლამას როგორ უწევენ? ანუ ვე არ და პარაკოსეთის სულელები საერთოდ არ არსებობს. აი აქ მაგალითად რეკლამები პირადად მე პირადად მე არ მომისმენია და არც ვიცოდი თუ ჩატარდა კანადაში ესე რაღაცა პრაიდი რომ გასაიქმნებოდა ტიტულები ველოსიპედებზე რაღაც უაზროთ მე არც ვიცოდი რა რომ ეკითხულობდი არც არავინ არიცოდა ეგ და ახლა იქნება საქართველოსი როცა იქ პარაც არ ჩატარებინებენ ეგენი თელრიგის მიზეზების გამო konkret რუსთაველები არ გაივლიან იმიტომ რომ გლებივიდ გამოცდებიდან და დალეწავენ ყველაფერს ამას ესენი არაკეთებენ იყო ერთი מצטלובו დაリ დამთავდა იცი. არიან დახურული შენობებში გარკვეული თეორიული საფუძვლით არიან ერთმანეთს ეპათხალიმებიან. შემოყრილია უამრავი ხალხი მათ 3000-4000-დანაც გად სტუმარიყავდნენ ნიდერლანდებიდან ჰოლანეისი რაქויა დანიიდან მანდ ელჩები არიან და ესენც გახარებულები არიან სულელები. აი ამას რატო عاشુકებიან? მე ვერ გავიგე ეგრეთ წოდებული კონსერვატორები. შეიძლება კრ ექსკრემენტზე ვილაპარაკოთ სულ და ინტერესებ ადამიანებს ხო ისურავთ მოდმევა წレწოთებით უსხი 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 თავში და ზუსტად იმისკენ წავა. რა თქმა უნდა მოდმევათ აი გამეორეთ და გამეორეთ და გამეორეთ და იგივე. გიტლერს ჰქონდა ხო გერბელსაც და იმას ჰქონდა გიტლერს თავის იმაში ნაწერებშერო მოდმევათ პროპაგანდა საჭირო იმეორე ერთ დაიგივესული. ააა თუ იმეორე ის გამეორე რა მერც სიყوارულია ჩემო კარგო და უყარვარ და ესე მეორე რა ხშირად ქრისტიანებს ხო გუგუ ტელევიზიას იყენებ ანტიქრისტეანული პროპაგანდისათვისაცაცო და ანტიქრისტეანული გამავლენებები გაუთავებლად არი ცნობილი ისინი გახადეს გვარებით სახელებით და ახლა შენ თვითონ ახალ ევანგელიზტები მაგისი ნეგატიური გაგებით და ვის აბრალებს მე ვერ გავიგე. ქარგულმა ბელემმა არც ისე რა tardeba manta. აი ინტერესებს ტელევიზიაები. არა რა არ არ განიხილოს ვითომც არ არის რა პრობლემაა ხო მამას მათი ვერსია ჩერებს ეს. არადა ინტერესი აუზრა. ხალხაზდებს განსაკუთრებით და ახალგაზრდა ხო ყველაფერს იწოს. და იქso ახალგაზრდებია, ეგ ვერ ნახავთ ძველგაზდებს. შეყრილები, რა ვიცი, რას გვარან ანქალი რას გავს, ანკაცი რას გავს, გული შეგიწუ ხდებათ. და გარკვეულად კიდე პოზიტიური გაგებით პროპაგანდა სიsenzეცებიან, მე ჩვენ ამას არ ვწვენი ნინია კაკაბაძე რო წამოიპლაკება ესა და ოჯახსაც არ წვხებს და ვითომ დიდი უბრებების დამწველი იყოს. მე რატო არ დამისვან ნინია კაკაბაძემ თoa ეგ ახლა ჯოპალეზებს რო იცავს თუ რაქויა ამა ბ ჰომოსექსუალისტებს მე რატო არ დამისვა თუ მაგარი ობიექტური ჟურნალისტია, როცა ტელევიზია გავიდა, რომ მოიტაცა ლექტორმა ბავშვები. რატო არ გამოვიდა და თქვა, რომ ეს არასწორია? იმიტომ, რომ უბრალოდ არც მე ვეხატები, იმიტომ, რომ იცის, ჩემი ძმენა რას გულისხმობს. თორე რა, არიცოდა, რომ მე მომტაცებელი არა ვა? აი ნენია კაკავაძე, მა მისის მაგარი პათი ცემელი ვარ და მისი ციგანებზე ვარ გარკვეულად რაღაც გარკვეულად ასტრილი თუ შეიძლება ითქვას ხო კითხულობდი კრედიტულა და რაღაც ბოლო ინფორმაციებს მაძლევდა უცხოელ ავტორებზე ხო და მე ვუძრობცემ კიდე მაგის მამის პატერს და ამან თუ ესეთი ობიექტური ხალბატონი არის მე 17 სატულზია წარმოპლაკული პირდაპირ და ათანティ მნიშვნელობით და იქიდან არჩევს ადამიანის თავისუფლებას და ზანგის უფლებებსიცაც უკანალიანების უფლებებსიცაც კი მაგრამ ჩვენი უფლებები რატომ არ დაიცვან, მაგრამ ერთი გადაცემა ვერ მიუძღვენი რომ როგორ გამათხসিরეს ტელევიზი და არც ერთი არმომინტაცია არ წარმოყانيه და არც მითუმეტეს ვარ ისეთ ქვეყანაში, რომელიც სათაყვანები შენ. აღлаш შენთან არიმართება პარადი, მე ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, პარადიც იმართება და არავის არ ყლავენაკ. ხო? აი ყველაზე თავისუფალ ქვეყანაში ვარ, ხო? მაგათი გაგებით. ხო და მითუმეტეს შედაלוცილო რამად ნახეთ რამიქრეს მე სადღაც ყორუტაძე ბლუთაკოანაში კი არ წავედი კონსერვატორების იმაში გამოქვაბულში კი არ წავიყანა ხალხი ოღონდ აი ლიბერალურ კანადაში ვარ და შენ მანდა პატარა მინი ლიბერალულ კანადას გინდა როცა ახალისო მე რომ მას შეურაცხყოფა მომაყენეს მან თან ლიბერალებმა ჩემი სახით რომელი 안 მევიყავი რაღაცა ხისთამიანი მართმადებელი და ან კიდე რა რა სეკულარი პიროვნება ვარ ხო აი ეს წუილები ხომoismina am kalbatonma. Arsad 1 1 ისეც არისო რა, რაღაცა პოსტიც რომ იცი რა, ეს არ არის სწორი. რა და ამიცვა? მე მაგისაც არ მჭირდება, მაგრამ თავის პატრია ღირსებას მე ვანიჭებდი, იმაში რომ აი ეს ყველასთვის ესე იგი იბრწესს. ეხლა შენ მარტო რა ამოიჩემ ერთ ესეც პოლიტიკა, ესე იგი მხარე ხარ, გაფინანსებენ და ეხლა ბე, ჩემ ის რომ და გაფინანსებინათ ესე იგი ვინმე ჩემი პიროვნების გამო დაეფინანსებინა, მაშინ იტყობა. ახლა არავე პექტურად მოიხსენენ ისეთ დროს, როცა ადეპტი ხარ ნაცებისა. ეხლა ხო ნაცხოცური ოპოზიცია არის ეგა, ხო და რდალოცვილო. ეს რა გადაწემა იყო? როდესაც ეს არის ყო მაშინ ხოცების ტელევიზია, იყო კერძო ტელევიზია და ავანგარჩი რო იყო ნაცმოძრაობა, იმ ტელევიზიაზე გავიდა ძალიან, ძალიან დრომოჭმული სტალინური გადაწემა იდეით. ხო? აი ეს რატო არ გააკრიტიკა, მაინტერესებს და არავინ არ გააკრიტიკა. ანუ დაანებეთ ფსევდოლიბერალობას, თქვენ არ ხართ ლიბერალები. არ შექმნებით, იმიტომ რომ ლიბერალიზმი თქვენ გგონია ტრაქტა მოხდილი სიარული კუჩაში. ლიბერალიზმი თეოლოგიაა, ფილოსოფიაა. და ამას დაასეიარებ, არც არავინ არ ხართ მანდა. ო და და გარკვეულ ამ თეოლოგიას და ფილოსოფიას თავისი მორალიც აქვს და სწორედ მორალი ბაზავთ და თეოლოგიური საფუძვლები არ გაგაჩნიათ სამაგეროდ გაქვთ მარქსიზმი, ლენინიზმი და მარქსიზმი, ლენინიზმი თანაც რასაც მაგაკეთებთ ეგ მიუღებელია და ბუნებრივია რო თავში გერახუნებინ და კიდე იქნება ეგ პრობლემები. ამიტომ არანალი ობიექტური ტელევიზია სათავლოში არ არსებობს. არის ტენდენციური ყველა ჯგუფური اور هاгер ბატონ ეს იყო ისეთი ისეთი სტალინური გადაცემა მე ვთქვი რომ ეს მე ვთქვი სტალინი მოვიდა საქართველოს რამ უნდა მე ვერა პირადად მე ვერ გავიგე რამ უნდათ რა ტელევიზია დონეს ეს რატო გადავიდა შეიძლება მშობელი იყოს განაცებული შეიძლება მეატობა და წელს რატო არ წერ მაგრამ ტელევი იდეოლოგიურ დონეს ეს რატო ਆვიდა იდეოლოგიის მაგალიზე არავიდა აი ეს იყო შეცდომა თორე მშობელი გამrazebული შვილი მანდაცელა ოხრათარი მშობლები რა ახლა მშობელი, კაცო, კონსერვატორული მშობელი ეს. ტრაქს სამოხტილიშვილი როყავს სახში და ლესბოშელი და რეალიზმოსელივე ეძახის. მოსონს ეგა? გადასარებია პირდაპირ. ასერო თავისუფლებაზე მან დარწმულებული პარალოქს, აი აზროვნების თავისუფლებაზე, აი ყველა ადამიანის უფლებები. ეს რო ყველა რო ტლიკინებთ პრაქტიკაში სადარიება მაჩვენეთ. სადარი. ო, არავის ამეთუ დავათვალიერე ყველა არავين ის ვისაც პრეტენზია აქვს ლიბერალიზმზე და მოუუკიდებლობაზე თავისუფლებაზე არავის არ გაუკრიტიკებია ის ტელევიზიაში ჩვენი რაღაცა შეურაცხყოფელი წილისწამებები ყველა নাইრი და წახალისებს ერთი რეგვენი და იმ რეგვენმა სისულელე ვილაპარაკა იმას მე ადამიანებს ვერ შევძლებ რეგვენი ხო და მით უმეტეს მასე იყოს ესო და და დედა ეტირება, როცა იქნება თუ არ მომbrunდები ესეთი ადამიანი. თუ არ მომbrunდება და დედა ეტრება, მე ვერ უშველე. რა ვიناد ხალხო, რა გავაკეთეთ მე ვერ გავიკეთე. რა იცი, შეამოწმე? რა ჟურნალისტები ხართ? ახლა ასე რომ ესეც ყალბია, ესეც არქეოლოგი მხარია და ხამხარიარი ჰომოსექსუალისტები. ნინია კაკაბაძები და ვიღა. იმითომ არ იკრიჭაში გიგანანისები. რატო გქაქ იმის მხარე დაჭერილ? იმას ჭირდება თავისუფლება და ამათ არ ჭირდებათ? ან რა თავისუფლება არის ახლა აი, ტიტველი სიარული ქუჩაში. ჰეტეროსექსუალმა პარადირო ჩაატაროს. ჰეტეროსექსუალის, მოგიწონებათ? ეს არ არის თავისუფლების გამოხატულება? ჰეტეროსექსუალი გაიხოდოთ და გაი, ხო დაიჯერებ მაგას? და ჰომოსექსუალი რომ გაიხედა, გაი, გაგადმოიპლაკება, უაზრო მეებით ხორცებით. ეს რატო არის სიამამე? ჰეტეროსექსუალისტები არ არის ამა პირველი ტიტულმა რო გაიაროს. და დასარევია გეਉਣებით, აი, გამოთაყვანება მსოფლიოში მაღალ დონეზე და აგერ ეს გამოთაყვანება მანდაც ინერგება, ჩემო კარგებო და ამას ხელს უწყობს სწორედ ეს ტელევიზიები. აი, نيكოლოზა ის მუდმივად ამ კონჩიტებს ე laparakos და დაი ინტერესდა ხალხი ვინ არის ეს კონჩი და კაცო, მე რო ყველას უნდა ცნობილი ცნობილი გახდეს და ამათონა მაგარ რეკლამას აკეთებს სეზონ تيვი, მისი წარმოადგენილი, მისი ჩაშკალოშკა, სამეული, სული, ციტელაშვილი, ჯოვანიძე, მჟავანაძე, ციფურიშვილი. ციტელაშვილი, მჟავანაძე, ციფურიშვილი, ჯოვანიძე. აი ესენი არის სული. ზოგი ამ პადვალში თუ არ ვიცი სადღაც არის გაუთავებელი ღადაობები, მე რეკლამას უწევენ სექსუალურ ფილმებს, ჩართავენ იმას და მოცარც უყურებს ამ სიসুলელებს, გინებერს უყოლაფერს, ტერმინებს. აი ამას პოლიცია უნდა უხtildeს მე მგონი ხალხი. რომ აკარ რეკლამას უყედავს ახლა ხო ასე შეხედეთ რა. აი ჩართავს იმას და გააჩვენებს რასაკეთებენ ჰომოსექსუალისტები. როგორ იგინებიან ვიღაცები. თვითონაც რაღაც ტერმინებია. აი ა მენეჯიცა უწოდა იმას. რატო აკეთებ ამ რეკლამას? რა რა საჭიროა ეს სისულელები ილაპარაკე რა? რაღაც ბოლო-ბოლო თუ პატრიოტი ხარ, rame კონსერვატორული გადაცემა მანდ იყოს. არანაირი კონსერვატორული გადაცემა ამ სეზონტივიზე არ არის. ამიტომ არ არის არ არის კონსერვატორები და იცი ნია ხიტხიტობენ, ხარხარობენ და ჩუჩუმა თათვალიერენ. თვითონაც ટકებებიან, ხალხსაც მოზარდებსაც წამლავენ. აი ზარი ნამდვილი შეფასება ჩემო კარგო. ამიტომ წყაროთ ყოველთვის ჩვენ ვიყენთ, პირადად ჩვენ როხდებით ერთმანეთს, როგორც გუშინ იქნა გამოყენებული, წყაროთ, გამოიყენოთ ჩვენ, საფრთო წერილის ერთერთი ციგნი. წერელი, ესე იგი, კორნელტელთა მემართ კაგზამული წერილი, სულიწმინდის მერე. only სახრეს პავლე პავლეს პავლე ატარებს, მაგრამ სულიწმიდა ავტორი. ხო და ეს რამდენად აქტუალურია დღეს ჩვენთვის ქრისტიანებისთვის? არაქრისტიანებისთვის არაფერია აქტუალური, არაქრისტიანებს არ აიგრა, ჩუბინი ძე და რაღაც მისი გადაცემები და პოზიტივები და თელეამები. ეს ჩვენთვის აქტუალური იმიტომ არის, რომ ღმერთის მითითებით უნდა ვაზრონოთ ამერთის სამყაროარი, აგერ ჩვენც რომელსაც ელოდება ერთ ჩვენ ერთ დღეს დაწყვა. ხო, ამას რო წარმოვიდგენ, ხო ლამაზია მართლა სხვა. მართალია ახლა ეს ყველაფერი გააბინძურეს, რაც გავს დინარეები. ზღვეbi ძალიან ბევრი სხვა, ესეთი ცოტა, ესეთი მოცულობით ფართობი სხვა. აი, აი, იਵੇਂ შევაჯყვა? ეს ეს 400-2000 კვადრატული კილომეტრი არის ძალიან დიდი ფართობია, ხო? ეს არის ტერიტორია რამხელა რამ. შუდეთ ის ტერიტორიის ხેલા, ასპირობითად. ხო. აი, ამ ხેલા ტერიტორიის მოცულობის ზღვა არის დაბინძურებული. ჩენდრო 60-იან წლებში პიცუნდაში მეჯვენთა ეგრეთ წოდებულ შევიყავით, ესე იგი 1 მეტრადს კი, 1 მეტრა ფეხში შევი, 1 მეტრა სულთა იყო ზყალი. მერე და მერე გაღთა 2 მეტრა არის ბინძური, უნდა შეხვიდე 3 მეტრაზე. მერე გაიზარდა 5, 10, 20. ეხლა მე მგონი 90-ვარ კილომეტრიზე და ბინძურებული სულ შავია. რო მეუყვებოდი თურქეთის სანაპიროს ჩვენ სულ ესე გავიარე ზღვის ყობ თელის სალაპირო თურქეთის მისის ხო გარყოთ სულ შავი იყო წყალი პირდაპირ გაგებიტ შავი იყო რაღაცა ფინძური და ეგ თუ შეხვდოდი დაბინძურებული გამოხვდოდი ამიტომ რაღაცა სადღაც უნდა შეკვიდე დაახლოებით ერთ 100-200 მეტრზე რომ სუბტა წყალში მოგიწიოს ჭუმპალავა ხო აი შავი სხვა მაგათ დაბინძურებული არის კარები ზღვა მერე ხმელთაშუა ზღვის კიდე არ აღუშავს მაგრამ მე ეგეც რაპინძურდება აგერ ოკეანები დიდი არის და იმ დენი ნაგავია ოკეანებში და იმ დენი გამონადენები და რაღაცები ჩადის მანდა გემები ხომ იმდი მოდიან ესეც ბინძურდება კოსმოსია და დაბინძურებული ამდენი რაკეტებითა და ამდენი თვითმფრინავებითა და ამდენი ჟემოდ კოსმოში ის უამრავი ანტენებია იქ არის თუ არის დაquela ის რაც ხომ აღარ დაატრეალის ეს ის უნაგავი არის აი ჩვენ დიდ სანაგვეში დაიწყეთ ცხოვრება ეკოსისტემაა და ადამიანმა მოსპო ყველანაირად ხო ალანერად გადაתხრა რა, კადმოთხრა ტერიტორიები. მოკლედ, აღარც ძროხებს დაუტოვა რაღაცა საზო მერცხმა ხო ისე გააჩინა, რომ ადამიანს რაღაც გარყეული ნაწილიც ხოველებსაც ჭირდება. არა, ხოველებს ვეტაკეთ, ამჩეხეთ, ამჩეხეთ ყველაფერი დედაუტირეთ რა. მოუსმე და გავანადე ციტეციები ორი ცხოველი. თაზორები აღარ არის. თაზორების მოკლედ ასფალტები, ბეტონები, მანქანებია. იმიტომ რომ ძროხა აღარ გწირება, ძროხა აღარ ხელოვნურად ლაბორატორიებში ქმნიან რაღაცებს, ვერა იგე ფრას ქმნიან. ტარაკნებსე გადაავლენ, ჯაუებსე გადაავლენ, ისინი მალებრ ცელდება, თაგვები მალე მალე ზრდდება, კატები და მთელი რიგის საჭმელებად სულ მალე ამას შემოგთავაზებენ დელიკატესად, ხო? ხო არის ეს უკვე ძალიან ბევრი ჯამს, მთელი რიგი ქואნები. ასე რომ, მოვსპეთ და დავანადგულეთ ულამაზესის სამყარო, ღმერთმა რო თქვა კარგია, კარგია, კარგია. ამიტომ კარგია და აი ხლარი დაფინჯურებული. ჰაერი არის, სად არის? ჰაერი ვერ ვერც უნდა ხებრა მიეჩვენ ფილტებია, დაავადებულია ძალიან ბევრი ფილტები. ძალიან იმეთ ასთმენებდა. დაფოთებით ბავშავ ყასთმენებოდია თელრიგიებში. ხო. კლიმატური პიროვნები უკვე შეიძლება რომ თვითონ ეს სამართყოფები მართავენ, უბრალოდ იმას მოიყანენ, უდაღრულებს გამოგიერებენ, საერთაც უდათ როგორც უნდათ. მიწიზო რასაც უნდათ, გამოიწევენ ყველა ვარიანტიში. ესეც შესაძლებელია. quelle parei adamem ma mospo da ga anadqura da aseti adamiani rogo cheileba tven mevaqdnot es adameni khamertan ak kavshiri aret ar shemtkhoshi satano o tsutosofeli dabinjurable o maradishobob vidstan shedarabit maradishobobsa ratkunda tsutieosofeli o es otroi bitya magram tsutia khmertis twarshi es da tsutze upro tsuti kite amdo tven rasats uquret ekla კი, შეიძლება ჩვეულებრივი ჩნობერება, ამას ისე გוניან კარგი ალბათ, არა მეგობრო, მე რა ყველაფერი ხელონურია. ფლიანათ ქიმიამ დიდი როლი ეთამაშა და სულ ყველაფერი ხელონური გავხადეთ და ადამიანებიც უკვე აზროვნება ხელონურია. თუ აზროვნება ქვია ამას. რაღაცა სტანდარტული და მასობრივია. ადამიანები გამასობრიობა და ფლიანათ რაც ანტიკურ სამყაროში ხასიათდებოდა massa, ლათინური სიტყვა, ოხლოსი, ხარკმატ ბრბო, ჯოგი, ნახე. სინონიმები. პარაბო ჯოგი ნახირი. აი ნახირი გინახიათ რა, აი ნახეთ ერთად როარიანტი ხრობი და ისერეთაც აი ნახირი ის ერთიანი სახარი მათ აფერი ინდივიდუალური პარარი. თუ ფერც არ გამოარჩევა. ჯოგი ხო? და მას მენახირე მიუწובה რო მოაწესრიგოს. და ბრბო, ბრბო ისეთი ადამიანთა თავყრილობა, სადაც დაკარგულია ინდივიდუალობა და ყაყანეარი. ბრბო პატარ ამ მასშტაბები წარმოადგენა ამასენად ვიდეოზე რო იყრიკრო და ეტაკნენ ერთმანეთს აი ესე ხარებივით ეს ხაბეიშვილი და ვიღაცები მერე კაცში დაгадаკა გინევანი აი ბრბო ყველგანჩას მიტინგი ნახეთ ბრბო არის ბრბო ილუსტრაცია ხალხი საერთოდ მიქცეოდეს ხალხი მაღალი კატეგორია ბერძნებს એમ હતું მქონდა დაყოფილ კლასიკაში არისტო გარკვეული არისტო საუკეთესო რაღაცა და નાწელი ადამიანთა არშებისა და მეორე ფენა ხალხი ადამიანები არიან ესენი სულ ყველა მერე ბრბო და მერე აი რაღაცა მონები და ასე შემდეგ კიდეიქით მედისვენ ეგრე ეწოდებოდა პლექსები ესეი ყველა ზე დაბალი სოციალური ყოველანარი დონის ადამიანები პლებიები არ სოციალურ წარმომავლობა არც ინტელექტუალური რაც ეკონომიკური არაფერი პლექსი ლათინური სიტყვაა მერე და ბეები შეიძლება იცვალა იმათ, რაქויა, ლუმპერプロლეტარები. არაფერი რო არა გაქვს. აბსოდ რაფი საწარმოთგან. ცნობილი სტეიზი გახსოთ პროლეტარობა ყოველ კონსე შეერთი. ეს ლუმპერプロლეტარები არი ყოველ ლუმპენ, იყვნენ პროლეტარები. ამიტომ რა თქმა უნდა, როგორი ქცევა ადამიანები პროლეტარებად, თვიილზია დამოკიდებული. აი, გამდიდდება ვიღაცა, მერცის ამ სიმდით ეს დედამიწა როქვია თვითონ დაეპატრონებიან ყველას ინტერესს ამოიღებენ. გარკვეული ჯგუფი ამას თვითონ კონტროლს უწევს დაgainაწილებენ თوار დაერივნენ ერთმანეთს და მოსახლეობას დაიყვენ દેoverlineბა და მონათ აქცევენ და ამ ჯამაგირსაც აძლევენ. მონებს, ინტელექტუალურ მონები, ფიზიკური მონები თავრობას ყავს. თავრობა კომპლექტება არა ისე როგორც მაგალითად ანტიკურ სამყაროში პლატონისა და არისტოტელეს ეგრეთ წოდებულ უცხო აკადემიებში გამოდერნ პოლიტიკოსებიიქიდან охлоური нати მავლეობა იყო აღეზარდათ ადამიანი კარგი მართველი პოლიტიკოსები ესე იგი არისტოკრატები საუკეთესო ტიპები და დემოკრატია ხალხის ძალაუფლება არის და არა ჯოგის არა ოხლოკratie არა ამიტომ ვინაიდან ეს მიუღწეველი ადამიანური ჩოდვილი ბუნების გამო ყოველთვის ეს ბრბოდ გადაიქცევა დემოკრატია ყოველთვის თანათა დეგრადაციас განის როცა ჩამოდის ოხლოკratieანდე და ბრბოთა ბატონობისკენ მერე მომდის ტირანი და ეს გარდაუვალი პროცესია. ამიტომ ეს რო არ მოხდეს დასავლეთში კანონის დიქტატურა კაცრად შემოიღეს და დააკვირდით კანონი ისეთიმ კაცრია რომ ადამიანები ფაქტობრივად დემოკრატიაში აღარ შეخورობენ. სადაც კანონის დიქტატურა იქ დემოკრატია არ არის. ესე ხალხის მართულობა აღარ არის. ხალხი მაღალი შეგნება არის. იასპერსიც განაცხადებს, განაცხოვებს ხალხს და მასას. ქართულად ლიანგიარი ლათინური მასის შეწყვის აი ქართულად სხვა რაც ყავს, აი ეს დემოსი ქართულად ხალხათი თარგმნება, მაგრამ ხალხი კიდევ რო კომენტარი გავაკეთებ, არის ადამიანის განვითარებული ადამიანის სოციალური ადამიანის ძალ კი აღებული ყოველათვის ერთობლიობა. მე განვითარებული თქვენ განვითარდეს განვითარ მაღალი შეგნებაა ხალხი. მაღალია ბრბუდან გამოსული ადამიანი, რომელიც ხალხით განისაძღვრება, ხალხის კვალიფიკაცია აქვს. აი ამათი არის მართლობა. ესენი მართავენ. ესენი ირჩევენ. ხდებით და რიგრიგობით არის სათავეში მოდის ტიპი. ყველა რიგრიგობით მართლმობის სათავეში ამოვიდეს. ანტიკურ გარემოში ეგ იყო. აი მე მე თაიმათეში პოლისებად რო იყო. ჩვენთან ახლა რა ხდება? ეს არის, აი ცა ეს კო კომიკური რაღაცა არის. ეს არის აი კარგ ფილმს რომ დაამახინჯებს შენ და გადაიღებ ძალიან ცუд რაღაცა იმիտაციაში. ან ხატვრის ნაცარმეებს რომ შენ წარმოადგენ კომიკურად გამიგე და იყვირო ეს არის ნაცარმე. სწორედ დემოკრატიის კარიკატურაა დღეს საქართველოში. და ევროპაშიც, არა, ევროპაშიც არ არის დემოკრატია. არა, ანტიკური გაგებით დემოკრატია არც არ არის. ანტიკური გაგებით არც არ არის. რაღაც აქცენტებია, ძირითადად არის კანონით მართვა, კანონის დიქტატურა არის. კანონი კიდე ძალიან ბევრია, რა. ა ყველა ზე ბევრი ადვოკატი ამერიკის ერთა გუშტატებს შეა, იმიტომ ყველა ზე ბევრი კანონები და ეს კანონის სიმრავლე მიუtildeებს იმასე დემოკრატიაზე კანონის სიმრავლე მიუtildeებს ადამიანთა აღვირახსნლობაზე, ველურიზმისკენ და აეს რომ არის ყოა ქაოსში, ამიტომ კანონის დიქტატურა უნდა იყოს, რათა არ გაღიზიანდეს ადამიან და პიროვნული დიქტატე ადამიანს არ შეამონებს. მას არა შენ ახარჭყვანი, ახლა კი ის ვინც გავეკიდოთ აოთხი წელიც მე, კარგი, ილუზია კი არის იმისა, რომ თითქოს ბაიდენი მართავს ამერიკას და უნდა გითხრათ, რომ ბაიდენი არავე მარმართავს. ბაიდენი ხელს აცერს. ამერიკას მართავს ამერიკის კონსტიტუცია, რომლის დარგოვის უფლება არავის არა აქვს. და ამ კონსტიტუციის მოდერნიზაცია და პარაგრაფების ცვლილებებით ხდება ეს ყველაფერი. და ისე რომ ახლა ბაიდენს რა მოეპრიანება და მაგის ხუსტურზე ახლა ვინმე მეაროს ეგრე არ გამოვა. ეს ილუზიაა იმისა, რომ თითქოს ამერიკას პრეზიდენტი მართავს ან საფრანგეთის მაკრონი. ეგ არის ილუზია. აა ხო, ეგ არის კარგი, რომ ილუზია შექმნა. არა კაცო, ის კონსტიტუცია საერთოდ არ გვეშვება და არ გვეშვება გადაყვება, იმპიჩმენტი და მისი ჯანი. ცდელობა კი აქვს ყველას ადამიანს დიქტატურისკე რა, მე მე და კანონით, არა რა გამი, აი როგორც ზურაბაშვილს გული უწოხს, რომ შეზღუდულია ყველანაირი უფლებები. ჯერ საპრეზიდენტო მართლობა არ არის და მითხუ მეტეს. და საპარლამენტოა ამიტომ მან რაცა დაჭხადა ეხლა რა ეგონა ეხლა ის ვეტო ნახეთ რა როგორი გაუქმეს თუ არა არჩევნების ის როები და ვინ ეკითხავს ამას ვინ ეკითხება მე თუ ადამიანს მიდრეკილება აქვს ნახე უარ ზღუდავდეს ეხლა საკანონმდებლო რაღაცა ის უფლებები განსაზღვრული რომ არის ყოს ესიცი რეებს გააკეთებს მე თუ რა ადამიანში ეს არის რაც შეიძლება შენ შენ უნდა დაიყრო ყველა და ყველა ფერი ამიტომ თშეჭილილი გეი ამანდეს სალომე ზურაბიშვილი ვინ ეკითხება მაგას რა იმეს ხო? აბა დაარღვიოს კონსტიტუცია, დაარღვიოს მისი უფლებები. ეგრევე ლაფატკაზე დადებენ. ჯერ ერთი არაფერი უფლებები არ აქვს და მით უმეტეს ხლა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო მართლობა ფორმალურად არის, უნდა იყოს ეს რაღაც, არის ფორმა, როგორც ერთ-ერთი ოჯახში რო შეხვდები და თამადა არის, თამადა კი არ მართავს ოჯახს. თამადა ექვემდებარება ოჯახის კანონებს და ეს ოჯახის კავნების გათავისუფლების უფરાზე თამადაა. როდესაც ოჯახების კავნებს დაარღვის თავის სათავადის თამადა აღარ იქნება. წორემას დაი იმსახურებს. ხო, ესეთი მაგალითი თუ გავიგოთ ეხლა რა არის. ბაიდენი არანაირი უფლებების მატარებელი არ არის. შეზღუდულია მის ისინი რა, ხელის მოწერები რაღაც ეთクイან. მოკლედ ამერიკის კანონებს ვერ დაარღვევს. ამერიკა იმართება. კონსტიტუციით და კონსტიტუციად და რამოსული კანონებით. უამრავი კანონებია. იმის დამიხევით, რამხელა არის დემოგრაფია, 330 მილიონზე მეტი არის, როგორია სოციალური ინფრასტრუქტურა, რამდენი პროფესიებია, ახალახალი პროფესიები რეგულირდება კანონებით. ხო, მე თუ ახალი რაღაცა გაჩნდა, გარკვეულ დრომდე აი ეს თუ კონტროლზე ავიყვანეთ, რაღაცა კანონი არის გარკვეულ უფლებებში ადამიანის მოქცევა. და არ არსებობს კანონი აბსოლუტური უფლებების მინიჭებელი ამათ უ სპეციალობაში. ახლა კანონების სიმრავლე, განაპირებების ადვოკატების სიმრავლეს და ასევე კანონების სიმრავლე განაპირებების დანაშაულის სიმრავლეს, რომელიც რაოდენობა 3 აメリカში 2 მილიონი ფატემარია. ახლა ნითხარით ეს სრულყოფილი ქვეყანა არის? აი ახლა ამას რო ვადარებ მე ათენს, ათენი გამოდის სრულყოფილი ქვეყანა. რაც ჩვენამდე ა წერილობითი წარუები და დამოუშავებული სახით მოვიდა მე არიცხოვრია ეგ მაგრამ უნდა ენდოთ რა ყველა ხარია ახლა თუ ареנדობია რავი ზაც ყველაფერში скеპტიციზმი არ აღამოა აი როგორი ისი ხვდებით იქ მაინც აი ჰუმანურ დონეზე ჰუმანიზმის აკვანი საბერძნეთში დაირწა ო აი ღმერთებს რომ გაემიჯნენ აი რაღაცა რელიგიას მითებს და მეცნერების აკვანი მან დაირწა თანამედროვე ევროპული რაღაც აზროვნების აკვანი არის საბერძნეთში რომ იტყვიან იუდაურ ქრისტიანული არ არის ეს სწორი. იუდაურა ჰუმანიზმი არი, იუდაურ ქრისტიანული მერე და მერე აი რეფორმაციის შემდეგ, აი რეფორმაციაზე რო დაუპირისპირდა გაბატონებულ სახელმწიფო რელიგიას კათოლიციზმის რეფორმატორების დამსახურება ის არის, რომ შობლიურ ენაზე ადამიანებს ბიბლია დაურიგეს. ეს ერთმა გააკეთა. და კიდე რა ესე იყო თორე ჩვენს იბლის გარშემო დავრჩებოდი და გინდა არა დებილ მგვდელს უნდა უსმინო. צקיפורიშვილი, צקיפורიშვილის საზეიარო ნიკოლოზ მჟავანაძე სამოთხეში ვერსევა გამोलीცხულია, იმით რომ צקיפורიშვილი თავიდან მომლანდე ბოთი არის. 9 სიტყვები მე არ მომწვივა ჩემო კარგო. თვითონაც ჩემზე კარგად იცის, რომ არ ზღმერტი ძამს მაგას არაფერი, უბრალოდ ეს არის იმ სოციუმის აღზრდილი რომელიც თაც იმყოფება პატრიოტი და ქართველობს და კონსერვატორი და წვერებს რათ უნდა კონსერვატორიობა და რათ უნდა მოდლობა. რათ უნდა კონსერვატორულად საქართველოს ისტორიასა მოძღვრება რათ უნდა ა მე მღდელი რას თქვიდა მე მერცმენა მიდა ცოცხალი მერცესო და არც ისინი და ეს რაღაცა მითებით გაჟღენთილი რაღაცა რელიგია ცა ცრაემლი გადმოდის ის არის ხსნება ეს რაღაცა ქრისტიან თოკებით იყო გამोली და თოკი კიდე არის კიდე და ნაკვალევია და ამის ხატები რომ გამიбеჭდეთ ახლა ეს ისეთი დონეზე მიდის არს შეჩერებულა მოსახლეობის, ქართლის, მოსახლეობის გამოთაყვანებამ ისეთი მასშტაბები მიიღო, რომ თლიანად, რა ვიცი, აი, ყველა ქართლის დაადებნა ეს სისულელეები სადაც გაიქცნენ. ამიტომ ვინმე დამაჯერებს იმაში, რომ საქართველოს ქართველენოვანი სახელმწიფო აი ასე, იარსებებს თუნდაც 50 წელი. განარად გამრავლება ნოლი. ვინც არის გამრავლებელი, გაピდარეს და გახთა ტრანსგენდერები. ეს ენერგება უკვე უკვე ამის პროპაგანდაც მედის ასეთით და ისეთი გაგებით ხო ხო ესე იგი შავი პიარი იქნება თუ თეთრი პიარი ეს ყველანაირად ფეხს მაგრაი კიდებს და ქართველი ენოვანიერი მაგარი მიმბაძველია ყველაფერში ყველა ტელევიზი ჟურნალისტი უკან დგას კერპი რომ საცის ბაძავენ კარგად შეიძლება ისწავლოთ და ნახეთ ყველა გადაცემა მოპარულია დადასკეთებულია. ყველა, აი პრემი ჰაუსის ხალბატონი ეიაფარულავასგან. ეს ყველაფერი მოპარულია. ჯერ რუსეთში არის, მერე რუსებიდან რუსებით აქიდან იღებენ. რუსერში მოიგა кайქურდები და პლაგეტები არიან რო იცოდეთ. ყველა სფეროში, მეცნელებაში, ყველაფერში ზოგი კარგი შემცროლებელია, რასაც მოიპარა, ზოგი ცუდი შემცროლებელია. ჩვენ ორიგინალები არავართ ფაქსივსეში. აი ორიგინალი შენ ბობშია გარაღაცა მოიგონე. არაფერი ჩვენ ორიგინალი არ მოგიგონებია. სპორტის სახეობა ორიგინალური ჩვენი არაფერი არ არის, წალბურთი, კალაბურთი, ფეხბურთი, ხოკეი, არაფერი ჩვენი არ არის. არ არის ასე? ყველა ამის სამშობლო ანგლოსაქსური ქვეყნებია, რომელსაც ჩვენ აგენებთ. ხო, აი ფეხბურთი როგიყვართ ასე, კალაბურთი. ხო. აი ჭიდაობა ბერზნული არის, მაგრამ რა, ესე ჭიდაობა. ხო არის აი? ჭიდაობა ბერზნული. ქართული ჭიდაობაც გვაქვს ესეთი რაღაცა ილეთები ქართული უწოდეთ, მინა ქართული. ჭიდაობა. და კარო, კანიტო ჭიდაობ ეხლა ამას რა სწავლა უნდა, ხო გარკვეული რაღაც ეზე ზალის დემონストრირება ਐსა და ადამიანი ცოდვადაც მული ადამიანი სანამ ცოდოში ხარ ყველა დათვევი ხარ და დათვევი და ესენი უნდა ჭიდაობდნენ, უნდა ცენდენ ერთმენს და უნდა ამის მერე კანონით რეგულირება ხتبه და ეს გააქდება დასავლებს დასავლეთმა რომ კანონებით მოხდეს ამისი სპორტული სახეობის ესე გამოტანა რომ ერთმანეთი არ დავაზიანოთ და კანონები შეისწავLES წესები და წესებით შეჯიბრი რინგზე წესებით ფეხბურთით თორე ერთმანეთს შევჭამდით აი წესების შემოტანი ქართველი არის აი ფეხბურთზე რო არის ფეხბურთის თამაშისთვის არეულობა არის წესები კათვლილია ყველაფერი კარი ამ ხელას იმაღლზე უნდა იყოს ამ ხელასზე უნდა იყოს სტადიონი ამ მდენზე არის 500 მეტრიანი სტადიონი მე რე რამდენი მოთამაშე უნდა თამაშობდეს ამ მოედნე რო აი ეს ვინ გააკეთა ჩვენ ეს გამოიტანეთ გადამოვიტანეთ და იქეთა ქართული ფეგმურთ უძოდეთ. ქართული ფეგმურთი არ არსებობს. ფეგმურთი არ არის ნაციონალური. ფეგმურთი გამოგონებილია სამშობლო ინგლისელების. მაგრამ არც სიმათ შეიძლება თქვა თუ ინგლისური ფეგმურთი, ფრანგული ფეგმურთი, იტალიური არ არის ეს ესე ფეგმურთი ფეგმურთია. აა ყოველაფრის განაციონალება შეიძლება კაცო. აი ქართული საჭმელი. საჭმელი არის ფიზიოლოგიური მისე სანაციონალებაც არა და ა ფიზიკური შეხვული შესაძრჩუნებლად. აი, ქართული საჭმელი რა არის ეს? და რა არის ქართული საჭმელი? და კათამი ჩვენი მოგონილია, ცაცივი ეხლა ჩვენია, რა, ინდაური ჩვენი მოგონილია, რა არ, ყველაფერ ღმერთმა გააჩინე. და ეს კულტურა არის და კულტურა ყველა ადამიანს აჯგუფებს, რაღაცა შენებას შეუძლია. კულტურა შენებას ნიშნავს. და რაღაც რაღაცები გქონდა, არის მრავალსართულიანი კულტურა, არის დაბასართულიანი კულტურა. საქართველოს არის ბეისმენტი კულტურა. ხო მეტაფორულად ლაპარაკობ. ხო და არის ამერიკა მრავალსარტულიანი კულტურა, ევროპა მრავალსარტულიანი. ჩვენ ბადლის კულტურა გვაქვს. ხო ხოთებით ეს კაზეთანთლის რასნიშნოს? პირდაპირ გაგებთ, არ გაიგო შენობაზე არ არის ლაპარაკი, ცნობიერებაზე. დამყაყებული ცნობიერება ვერ გააცდა სარდაფს. მართლაც თბილისი მე-19 საუკუნეში რუსული იმპერიის დროს <gazette leading perspective> <audio> <rainforest> okay. so italiელებისათვის არქიტექტორების მერიყო შემოაშენებული მანდა და ვორონცოვი რაიგდო მანდა იმის შენობები ნახეთ ვინაა აშენა თორე ისე თბილისი მიწრები იყო სულ ადოლის შნობიერებაა აქ ქართლის ან კიდე რაღაცა კოშკი გამოკეტვის აი ძველი წარმართული არქიტექტორების მასრო გადახედავთ ესე იგი ჩვენ აზიურ იმაში ვიყავით და ამ ლანდშაფტში ჩაწერლი სახლები იყო ჩვენი ესეთი რა გათვალისწინებული აი სვანური კოშკები ესთის რაღაცები და შესაბამისად ისეთი მიუწდომელი ადგილზე დაძრები, რომელიც თავშე საფარი იყო და არა ისრო ღმერთუნა ელაპარაკო, რომ შემოგესეოდა ამ ტერი, ქალები ან ბავშვებიან შევიყრებოდი ცოფელი ერთ და იქ ვერ შემოვიდოდნენ, ხალხი ცხენები ვერავდნენ ზემოთ. ხები რაღაც დავყრიდ და ამიტომ არასოდეს ლაშქრობა არ მიუღია და აჭიოკება მთის რეგიონებს, სვანეთს, ხევსურეთს არ. ისინი ერთმანეთს ჭამდნენ. შეგვიმით, სვანები ერთმანეთს ზისხადები იყო დაკავებული. თიレვიერტმენციულებოდენ ქისტები ხებსურებს ხებსურები ქისტებს და ასფშავლებენ და თავლადები და რაღაცanzen მაგრამ ძირითადად უცხო თომელები თქვა ეს თურქები იქნება და იფყრობდნენ ქართლ-კახეთს აი ეს იყო 사타რეშო რეგიონი ქართლი და კახეთი ყველა ზემიდან ეს გადაჭიგა უცხოელ არაბებმა თურქებმა და მონღოლებმა თუნდაც და მერეოსმალებმა ხო იმიტომიცა ამან და მანდი ყობს ახლა ომიერ ვერ მოხდებოდა იმაზე გერგეტის ამებაზე विविनाワイખા ფორთხით უახვაgek ხო ვე ვე ვინაა ლეჭხუმში ვიწრობილიკებს რომელი ჯარი გაიგებს 1000000ი პირდაპირ ხეობას შეიძლება ყრება ყველა ამ ხალხი გაცვიდა მანდა და მთები შეესია და ბოლომდე დარჩენენ ხეფში ლეჭხუმი და ახლა თანდათან ცივილიზაციის ესეთი აფეთქება როარი ევროპაში ნელ-ნელა მთას მთას ტოვებს მთიელი და მათ წვერიანი ჩნობიერებით, წვეტიანი ჩნობიერებით მათ შემოვიდა თაბილში. თქები არ დატოვა ის იმ თებში. ძალიან მევი ხო? მე რომ ცივილიზაცია არავა იმ თებში და არადის იქ ხო? და აცნელია საცხოვრებლად ყველანაირად, ხო? და თელი იმ თის სოფლები დაცარიელებული იმერეთის თიანეთი, რაჭა-ლეჩხუმის სვანეთი თიანეთები სუდაცლილია. არის სეზონურად ტურისტული რაღაცა, ვიღაცა ბიზნესმენები ფულს აკეთებენ და ალბათ კუჩის გამოსაყურად და კუჩი გასასვლელად. ხორაგი თბილისიდან მივყვაქ თურქული. ჰაერის ყველაფერ იმას და ბოლოს ჩამოვიდა და ბრავა ყოლებდ ბოლს. აი ესეთი დრომაროებაში ვინ ჩაგვაგდო? და ამას ქებადედებაში აა რა დღეში ვარ? ბიჭო, რა მაგრები ვარ და რა იზა და გამოენტება ვინ მე და დაგიჟებული ბიჭო, რანტისემიტური გაწყობა საქართველოსი რომ ვატყობ. მაინც როგორ არ მოწონთ ეს ებრაელები? გიჟდები, რაშვაში ებრაელი. ებრაელზე ალაპარაკი. საერთო წელი ეს ებრაელი, მერე ვინ არის რო? რა, რომის, ქართლის საიდანაც არის? იქიდან არის ებრაელი. ეს არის ნოე, არ გჯერა რომ ნოედან არის? მერე გამრავლება ნოეს სამი შვილიდან? მაშინ ისეც მითხარი რომ ეს არ გჯერა და აშენ და აგი შელაშულ მარგორ გაგამარავლათ აგერ ხდებით რა გაგა აგერა მე ისინი მონათვული შულებსო ჭინკები არიან ხო აი ეს ნათვული შულაშო ჭინკააო იცით ჭინკა ხო გამრაგდნენ ჩლიხაიზეები ჭინკა ჩლიხაიზეები მრავლიც მასეთი არის ნუ გეწყინებათ რა ვქნა ვისაც ღი ზყალი და ის თუ ზამახარეთ რა ჯემი генებით კიდე მე ვერაფერს ვერ დამაკლებს ვერავინ გამორიცხულია ხო ტვილა ესე წენემამ რო არ დაგარტყას კაი გაძლევთ შეიძლება შეიგენი რა პრობლემაა ეს ფსიქოლოგიის შეჯვებია მე შემაგინო. ხო, აღმიმედამ მე თქვა რა არის ეს ისე მოზაიკა გავაკეთე ენისა რომ მე უპირატესობა კიდე ჩვენი საუბრისა არის თუ საფრთო წერილი ეს რამდენად აქტუალურია, რეალურია და ამაში مينს მუშაობს, ის ინდივიდუატ ისახება ინდივიდიად, იბადება და ის არის საინტერესო ადამიანი. ქრისტიანების ერთობლებ ვარი საინტერესო. ყველა საყვაელი და საინტერესო ადამიანი ქრისტიანები. ქრისტეში დაბადებული სულიერად. ღმერთს რა აღიარებენ და შიმშედე მანდედამოდის და არაფილოსოფიური ნეებიდან დრაქტატებიდან хамერთან მოჭი ადამიანმა ხელა დაყარა ფარხმალი და დამოკიდებული გახდა აიქიდან სიმშედე სიხარული სიყვარული და ამის გამავრცელებელია და აი მაქსიმალურად იგი სიყვალूसაც ხადაგებს პრაქტიკულათაც ყველანაირად მაგრამ ისეთი წუდიადია ახლა დემიწაზე რა ვიცი არ ვიცი მოკლედ რა ვიცი უკვე ეს ეს სად სად მიდერკოს კაცマン თამი ამაზე ალაპარაკი მოიტო აგარათ მიდის ეს გლობალიზაცია ინტეგრაცია ისეთ დონეზე მიდის რა ბატონოა კავკასიონსაც მიიმწუდა ამიტომ თავი არ შევაფაროთ მაქსი სულელებს არა ჩვენი თავის საფარი მაცხვარიარი და სადაც ვიკレვით ღმერთი ციქარი უბრომეთე ღმერთი ჩვენ შეხულში სული ძმები რო შეიძლება სამხელა აუ რამხელა რაღაცა არის ეს შეიძლება მარტო იყოს მეორე ადამიანი გეხმარება საჭიროა საზოგადოების ნაწილი ვართ ჩვენ ერთი ადამიანი მეურ, მე გამრავლებ. ახლა მარტო დაშენა როზდომუ და адамსდებაス ღმერთი ეთქო და გამრავლეთო. ეშე გამერთის მე თითება გამრავლება, ედემის მხში არ могდა სამწუხაროდ. მაგრამ იმის გამო რომ ეხლა მე არ დაولدებულიყავი, ამიტომ შეჩერდებოდა, აუთხრა ნოესაც გამრავლება გააგრძელე, მაგრამ ამ გამრავლებას დევნის ჭირი და ცთელი უბედურება ხო? და აი ამ კანონების გამოყენებით თუ ღმერთს ჩავთავდით, ჩვენ ა სატანიიქნებოდა ცხოვრება. ჩვენ კი ისე გავზულuktით რომ ამერც პირდაპირ ვებრძვით. ყველანარი ამოხტომებით. ხო და აი ამ ამ ნუტარი ხარ შეიძლება ღონდელი დედამცა. ხო, სკაი კი არაფერი არ ელუთება მას. ჯერ ერთი ყველაფერი რეცეპტორები ისია ჩვენი გრძნობიტი ორგანოების რეცეპტორები მაგათან და ყნოსვა, გემორო ხალეანა ეხლა რაdoctype-ს მე17-ე საუკუნის ადამიანი მე17-ე საუკუნის კი არა ზაღლი არა ჯამს ისეთ რაღაცაი ზაღლი იყო ჩემთან სახში კრიტერიუმი ვარგისიანი იყო საჭმელი თუ არა მარკეტდან დავდეთ და დაყნოსოთ არ შეჭამთა რა მართლაც უარგისიო 20 თარიღო ჩავატარეთ აი ეს ამას ჯამს ამას არ არ შეჭამთა არ ჭამთა რასაც ჩვენ ჭამთ აი ამას ithobtan აი აქ თუ არ აქ გემონება ხო და მე რეგელი მზეზე მზეზე გასვლის საათები როგორიცოდა ზაღა. წეგე 11 საათამდე გადიოდა თვითონ. ამოწუებოდა. მე 20 წუთის მერი შემოვიდოდა. აი თუ დააგვირდები ცხორებს, აი ისეთი ეს არის ერთადპირ აი იმის წესები, ჩვენ თუ არის აი ზაღთან ერთად ჩვენც მიიღენ ზე, შემოვა საახში, ჩვენ შემოგები. ნახეთ როგორია ეს ჩადებული. ჰმ? ასე რომ დღევანდელი ის რაც ხდება ეს ხომ გაუკუღმართებული ცხორების აი მეებში ვართ ჩვენ რაღაცა სიბრძებში. კუგუმართა ცხორა, აი უკუღმARTI. აი წრის წაღმა და არის უკუღმა. უკუღმა სიარული, წაღმა სიარული. უკუღმა აზროვნება, წაღმა აზროვნება, არის ეს რაღიღარი სიტყვაში უკუღმა, წაღმა, წარ, არის. რაღიღარი სიტყვა მონანეობა, რასვენანიევთ. რაღიღარი სიტყვა მიტევება, რასნიშნოს. ჩვენ ტერმინებში არ გიმუშავია ბერძენებივით და და პროგრამმული ლაპარაკობთ ყველა. გენებიცაც ისე ვიგენებ და არ გაგვიაზრებია რა შეიძლება ეს გენება. როგორ უნდა შეადგინო დედას და დედის გენება რადგინა 80 წლის ქალი იქნება თუ პარი როარი. პირდაპირი გაგებით ეს რა არის? ამას ხო არავინ არ ისურებს. ესサブტაიმის იმაზეა ფსიქოლოგიური მომენტი არის გააბრაზო კაცი. ამიტომ რატო ბრაზობს ადამიანი როცა აგენებს? ამიტომ ემოცია სიტყვები მოქმედებს და ობიექტივაცია ხქია ამას ლათინურად. სიጥყვების ობიექტივაცია შეხარ, თორემ ეს პრაქტიკაში არ ხორციელდება. მეც იმის გაブラзде როცა სრულდება, ესა მოკლა ვიღაცამ ვიღაცა რა და აი ამა გაგაგიჟა, მაგრამ სიጥყვით გარდაცვლილი დედას გიგინებს ვიღაცა. თან ეს არის და უკვე 200 წელს გონი. აეს რატო ნაპრეზენტეს ადამიანს? ამ საკითხებს არ გويمუშავია ჩვენ ფსიქოლოგიურად და ა და ვართ ესე დებილები ემოციის დონეზე ვართ, ხო? ვაკუნია და მე სორი ორი საწყისადგანი ხილავდა ერთი საწყისი არის გონიურული საწყისი და მეორე ემოციური საწყისი როცა გონიურული საწყსინ გudariao ემოციური ნატილია წინაპლანზე საწყისი და ამიტომ არის ადამიანი ასეც სიცულელებს რო ჩაიდენს. ამიტომ შემეცნებისთვის არ გამოდგება ემოციური ნებიანური საწყისი და შემეცნებისთვის არის საჭირო გონი და აქედან არის გOnInit ვხედავთ ჩვენ eidōs eidōs-ი ტერმინ რო შემოიტანა მაგრამ eidōsები ეს ისეთი რამეა რომ ეს არავა საერთოდ არი მაგიდა ფორმით მაგიდა ფერით ყველა ფერი ამავე დროს ეს დაინგრევა დაიწويება მაგრამ ეიდოსი დარჩება ეიდოსი არ არჩანს და ეიდოსის გამავლინება ეს ეს ტერმინი აიღო სპორტულიმიდან პლატონმა აი რა შეიძლება სიტყვა სიტყვით ეიდოსი ნიშნავს გარეთხედვას გარედახედვას ესე იგი ესე იგი ხედვა რომელიც აი გარეთ რასაც ხედავს სპორტსმენი პლუსი რო ეცო მოჭიდებს ტიტულები გამოდიოდენ ესენი წეზეთ აესრო დაიხ და ამას ეიდოსია გამოჩდა. ესე იგი ფილოსოფიურ ტერმინად აქცე ყოფითი ტერმინი. ეიდოსი არის ის, რაც არ ჩანს და გონებით მიეწდომება და ეს არის მარადიული, უცვლელი მაგება და იმტრება, მაგრამ მარადიული ეიდოსი მაგისა არის და მისი გამოვლენახთება. მე ეს სხვა სხვა ტერმინებით უკვე სხვა სამყაროებში ფილოსოფიის სხვა ტერმინოლოგიით არის იგივე. ამიტომ არის ფილოსოფიაში არაფერი ახალი არ არის. ყველაფერი პლატონიზერული ტრიალია. ახლა ბიბლიდანაც იგივე არის. ახლა დააყופე ბიბლიიდან, რა მოგახსენო? ბიბლიაში მთლიანად გონება, ნება და ის ყველაფერი ფონება არის. ერთ ადამიანის არის ცოდვილი ნება. ყველაფერი ცოდვაში მოექცა. ამიტომ ცოდვაში მოქცეული ადამიანი საჭიროებს გამოსყიდვას, რომელსაც ადამიანი კი ვერ ჩაატარებს, ღმერთმ უნდა გააკეთოს. მუნ ერთადერთი წიგნია კაცობრიობის ისტორიაში ბიბლია, სადაც ხალიხმერწეა ლაბარაკი და გაუბედურებული ადამიანები და მეરે გამოსყიდულც. არც ერთი რელიგიური წიგნი სწორ წარმოდგენას არ გვაძლევს ხმერზე, მე თვითონ ეს უამართავი რელიგიები არ დაquela ღმერთებს და ლაბარაკებს. აი ღმერთებს და განღმერთებს, ანტიკური სამყარო გაგიჟდებით როგორია ხო? აი ღმერები ხო, აა თენა პალა და იქნა 아თენოსი ეს სპეციალური ეს ათენის ფარველი იყო აი სპარტენოსი ქალწული სპეციალური ტაძარში შემაغლებულად ღეზე აუგესემა და აქედანაც სხვა პარტენოსი, მაგრამ სხვა პარტენოსი ქალწული. ხო და ქრისტიანებმა მანდანაკერ შემოიტანეს ზოგ ზოგერცხ როგონია რომიკიდან შემოვიდა ქრისტიანობის შევერმე პავლე და პავლემ შემოიტანა პლატონიდან. ეს ხო იცით თუ ვისი გაკეთებულია? ვისაც სოციალური ღმერთის ცმენა არ აქვს. არცი ფიქროთ ამაზე. ხო არავითარი პლატონიზმი არ არის ბიბლიაში და მით უმეტეს პავლეში. და ეს ტერმინები არ არის შემოტანული მეერები ემი და რა ქვია მარიამი ნასეცხები არის ათენატან და მარიამი იგივე ათენა ღმერთის რაღაცა გამولინება არავითარ შემთხვევაში მარიამის გენეალოგია მოცემულია ბიბლიაში ვინ არის და რა არის და ასევე იოსების ხო გენეალოგია მაგრამ დედაკაცის თესლიდან იშვა მხსნელიო ედემის ბაღში რო უთხრა ევას 100%-ით შეესრულდა რომ მართლაც დედაკაცის თესლიდან იშვა იესო ქრისტე, სული წმინდეთ, მამაკაცე არ გაყარებია. მეરે გაეკარ ამას და იესოს derel-ით აღდგა და დადაწმები. რომელიც გერშალუმამდე იყოს. ხო, ეს ფათაშვილი შემოკარგებო და გონი დაგყალეთ. დიდი მადლობა მოსემისათვის.